1947 წელს, როდესაც სტალინის ხელმოწერით ათასობით ადამიანი იგზავნებოდა სიკვდილისკენ, ერთ საიდუმლო დოსიეში გამოჩნდა რაღაც, რაც არ უნდა არსებულიყო. ეს იყო სია 50 გვარი, ყველა განწირული. მაგრამ ერთი სახელი იყო ხელით გადახაზული წითელი მელნით. არა გადაშლილი, არა გაუქმებული, უბრალოდ გადახაზული, თითქოს ვიღაცამ ბოლო წამში გადაიფიქრა. ამ სახელს ერქვა კაკო ბაქრაძე. ვინ იყო ეს ადამიანი, რომელსაც თავად იმპერატორმა შეიწყალა? რატომ შეაჩერა სტალინმა ხელი, როდესაც მისი ხელმოწერა ნიშნავდა სიკვდილს? და რა ფასი გადაიხადა ამ გადაწყვეტილებამ, არა მხოლოდ კაკომ, არამედ მთელმა საბჭოთა კავშირმა. დღეს, ამ დოკუმენტურ ფილმში ჩვენ გავხსნით საიდუმლოებას, რომელიც 7 წლის განმავლობაში იყო დამარხული არქივებში. ეს არის ისტორია კაცის შესახებ, რომელიც იყო ძლიერი იმპერიაზე, რომელმაც მას დაამარცხა. წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც არასოდეს დაემორჩილა. არა იმიტომ, რომ იყო უგუნური, არამედ იმიტომ, რომ ჰქონდა საკუთარი კოდექსი, უფრო ძველი და უფრო ძლიერი, ვიდრე ნებისმიერი საბჭოთა კანონი. კაკო ბაქრაძე იყო ქურდი კანონით, მაგრამ არა ჩვეულებრივი დამნაშავე. ის იყო ლეგენდა, რომელსაც პატივს სცემდნენ ათასობით პატიმარი კოლიმადან ვორკუტამდე. მისი სიტყვა იყო კანონი იქ, სადაც საბჭოთა კანონი მხოლოდ ქაღალდი იყო. როდესაც ადმინისტრაცია ცდილობდა მის მოსყიდვას, ის უარს ამბობდა. როდესაც ცდილობდნენ მის დამორჩილებას ძალით, ის უფრო ძლიერი ხდებოდა. და სწორედ ეს დაუმორჩილებლობა იყო ის, რაც მას გამოარჩევდა ათასობით სხვა პატიმრისგან. მაგრამ რატომ? რატომ ირჩევდა ადამიანის სიკვდილს თავისუფლების ნაცვლად? რატომ უარს ამბობდა თანამშრომლობაზე, როდესაც ეს ნიშნავდა გადარჩენას? პასუხი მარტივია და რთულია ერთდროულად, იმიტომ რომ კაკო ბაქრაძე არ იყო უბრალოდ დამნაშავე. ის იყო ფილოსოფოსი ძალადობის სამყაროში, იყო მეფე იმპერიაში, სადაც მხოლოდ ერთი იმპერატორი იყო. და ეს იმპერატორი სტალინი რაღაც მომენტში გაიგო. ამ კაცის მოკლა ნიშნავდა იმის მოკლას, რაც მას თვითონ აქცევდა ძლიერად პრინციპს. 1947 წლის იმ ღამეს, როდესაც წითელი მელანი გადაიხაზა კაკოს სახელზე, სტალინი იჯდა თავის კაბინეტში კრემლში. მის წინ იყო სია 50 ქართველი, ყველა ბრალდებული ანტისაბჭოთა საქმიანობაში. მაგრამ ერთი სახელი გამოირჩეოდა. არა იმიტომ, რომ იყო უფრო საშიში, არამედ იმიტომ, რომ იყო უფრო პატიოსანი. თანახმად წყაროებისა, სტალინმა შეაჩერა ხელი და ჰკითხა თავის თანაშემწეს, ეს ქართველი რისთვის არის აქ? პასუხი იყო მარტივი, უარს ამბობს თანამშრომლობაზე ადმინისტრაციასთან. უარს ამბობს იმუშაოს ჩვენზე. სტალინი დუმდა რამდენიმე წამს, შემდეგ თქვა, დატოვეთ იგი. ეს არის ნამდვილი კაცი. და ამ სიტყვებმა გადაარჩინა კაკო ბაქრაძეს სიცოცხლე. მაგრამ ეს არ იყო წყალობა. ეს იყო აღიარება. სტალინი, კაცი, რომელმაც დაამარცხა იმპერია და გადააქცია იგი თავის ხედვად, ხედავდა კაკოში რაღაც, რაც მას თვითონ ჰქონდა, დაუმორჩილებელ ნებას. მაგრამ განსხვავება იყო ერთი, სტალინი იყენებდა ძალას იმპერიის შესაქმნელად, კაკო იყენებდა ძალას თავისი პრინციპების დასაცავად. ორი ფილოსოფია, ორი სამყარო, ორი კაცი, ერთი იმპერატორი და ერთი ქურდი. და იმ ღამეს, კრემლის კაბინეტში, იმპერატორმა თავი დახარა ქურდის წინაშე. რა მოხდა შემდეგ? როგორ იცხოვრა კაკო ბაქრაძემ ამ გადაწყვეტილების შემდეგ? და რატომ 10 წლეულების შემდეგ მისი სახელი კვლავ აღძრავს პატივისცემას და შიშს ერთდროულად? ეს არის ისტორია, რომელიც იწყება არა დაბადებით, არამედ გადაწყვეტილებით იცხოვრო და მოკვდა საკუთარი პრინციპებით, რაც არ უნდა დაჯდეს. 1945 წელს, როდესაც მეორე მსოფლიო ომი მთავრდებოდა, საბჭოთა კავშირში იწყებოდა სხვა ომი, რომელიც არ ჩანდა გაზეთებში, მაგრამ იყო არანაკლებ სისხლიანი. ეს იყო სუკის ომი, კონფლიქტი ქურდებს შორის, რომლებმაც წავიდნენ ფრონტზე და თანამშრომლობდნენ ხელისუფლებასთან, და პატიოსანი ქურდების შორის, რომლებმაც უარი თქვეს ამ თანამშრომლობაზე. კაკო ბაქრაძე იყო ამ პატიოსანი ქურდების ლიდერი, კაცი, რომლის სიტყვა იყო კანონი ათასობით პატიმრისთვის კოლიმიდან ვორკუტამდე. მაგრამ რა ღირდა ეს ლიდერობა? და რატომ ირჩევდა ადამიანის სიკვდილს თავისუფლების ნაცვლად?
პირველად 25 წლის განმავლობაში ადამიანი, რომელიც იყო პასუხისმგებელი კაკო ბაქრაძეს უსაფრთხოებაზე გულაგში, ეთანხმება ისაუბროს კამერების წინაშე. ის, რასაც ის გვეუბნება რეჟიმის ბოლო კვირების შესახებ, გადააბრუნებს ყველაფერს, რასაც თქვენ ფიქრობთ, რომ იცით. პირადი საუბრებიდან კაკოსა და მისი უახლოესი თანამოაზრეების შორის სასოწარკვეთილი გეგმებიდან გაქცევის შესახებ იმ მომენტამდე, როდესაც მათ მიხვდნენ, რომ ყველაფერი დასრულდა. ექსკლუზიური ჩვენება, რომელიც თქვენ სულს ჩაგიჭერთ. ამ კაცის სახელია და ის დღესაც ცოცხალია გიორგი. მას 82 წელია. მისი ხელები კვლავ კანკალებს, როდესაც იგი იხსენებს იმ დღეებს. ჩვენ ვიცოდით, რომ ადმინისტრაცია გვინდოდა მოგვეკლა, ამბობს ის ნელა, თითქოს ყოველი სიტყვა აწონის. მაგრამ კაკო არასოდეს გვიჩვენა შიში. არასოდეს. ის ამბობდა, თუ მოუკვდებით როგორც კაცები, არა როგორც ძაღლები. ეს სიტყვები, როგორც კაცები, არა როგორც ძაღლები, იყო კაკოს ფილოსოფია. ეს არ იყო მხოლოდ სიტყვები, ეს იყო ცხოვრების წესი. გიორგი იხსენებს ერთ ღამეს, 1957 წლის ზამთარში, როდესაც ადმინისტრაციამ შესთავაზა კაკოს გარიგება, თანამშრომლობა სანაცვლოდ თავისუფლებისა. მოვიდა უფროსი ჩვენს ბარაკში, იხსენებს გიორგი. მან თქვა, კაკო, შენ ხარ ჭკვიანი კაცი. რატომ კვდები აქ? იმუშავე ჩვენთან ერთად და 2 წლის შემდეგ გახდები თავისუფალი. კაკო უყურებდა მას რამდენიმე წამს, შემდეგ თქვა, მე ვარ თავისუფალი აქ, ამ ბარაკში, ვიდრე შენ იქნები ოდესმე შენს კაბინეტში. უფროსი გავიდა. 2 კვირის შემდეგ კაკო გადაიყვანეს უფრო მკაცრ რეჟიმში. მაგრამ რა აიძულებდა კაკოს ასე იფიქროს? რა იყო ის, რაც მას აძლევდა ძალას უარი ეთქვა თავისუფლებაზე? პასუხი მდგომარეობს იმაში, რასაც ქართველები უწოდებენ ღირსებას, სიტყვას, რომელსაც არ აქვს ზუსტი თარგმანი სხვა ენებზე. ეს არის რაღაც უფრო ღრმა ვიდრე პატივი, უფრო ძლიერი ვიდრე სიამაყე. ეს არის იდეა, რომ კაცი არის მისი სიტყვა, მისი პრინციპები, მისი კოდექსი. და თუ კაცი კარგავს ამას, ის კარგავს ყველაფერს. გიორგი იხსენებს სხვა ეპიზოდს, რომელიც აჩვენებს კაკოს ხასიათს. ერთხელ ახალი პატიმარი მოვიდა ჩვენს ბარაკში. ის იყო ახალგაზრდა, შეშინებული. ადმინისტრაციამ უთხრა მას, რომ მოხსენება გაეკეთებინა ჩვენზე, ვინ რას ამბობდა, ვინ რას გეგმავდა. ეს ბიჭი მოვიდა კაკოსთან და უთხრა ყველაფერი. თქვა, მე არ მინდა ეს გავაკეთო, მაგრამ მათ დამემუქრნენ. კაკომ მოусმინა, შემდეგ თქვა, შენ უკვე გააკეთე სწორი არჩევანი, როდესაც მოხვედი ჩემთან. ახლა დაივიწყე ის, რაც მათ გითხრეს. შენ ხარ ჩვენთან ერთად. ეს ბიჭი გახდა ერთ-ერთი ყველაზე ერთგული კაკოს მიმდევარი. მოგვიანებით ის დაიღუპა, სუკის ომში იცავდა კაკოს. მაგრამ ეს ომი, სუკის ომი რა იყო სინამდვილეში? ეს იყო არა მხოლოდ კონფლიქტი ორ ჯგუფს შორის, არამედ კონფლიქტი ორ ფილოსოფიას შორის. ერთი მხარე ამბობდა, გადარჩენა ნებისმიერ ფასად. მეორე მხარე, კაკოს მხარე, ამბობდა, ღირსება ნებისმიერ ფასად. და ეს კონფლიქტი იყო სისხლიანი. თანახმად არქივების 1945-დან 1947 წლამდე ამ ომში დაიღუპა ათასობით პატიმარი. მაგრამ კაკო გადარჩა. როგორ? რატომ? გიორგი ამბობს, კაკო გადარჩა იმიტომ, რომ ის არ იყო მხოლოდ ძლიერი. ის იყო ჭკვიანი. ის იცოდა, როდის უნდა ებრძოლა და როდის უნდა დაელოდა. ის იცოდა, ვინ იყო მისი ნამდვილი მტერი და ვინ იყო მხოლოდ შეშინებული. და ყველაზე მთავარი, ის იცოდა, როგორ იყო ადამიანებთან. ის არასოდეს ითხოვდა რაიმეს, რასაც თვითონ არ გააკეთებდა. ის არასოდეს აძლევდა დაპირებას, რომელსაც არ შეასრულებდა. და ამიტომ ადამიანები მიჰყვებოდნენ მას სიკვდილამდე. მაგრამ რა იყო კაკოს საბოლოო გეგმა? რა იყო მისი მიზანი? გადარჩენა, თავისუფლება, შურისძიება? გიორგი ამბობს, კაკოს არ ჰქონდა გეგმა იმ გაგებით, როგორც ჩვენ ვიცით. მას ჰქონდა პრინციპი, იცხოვრე ისე, რომ შენი სიკვდილის შემდეგ ადამიანებმა თქვან, ეს იყო კაცი.
არა გმირი, არა წმინდანი, უბრალოდ კაცი, რომელმაც იცხოვრა თავისი სიტყვით. და ეს პრინციპი იყო ის, რაც მას აძლევდა ძალას. რა მოხდა შემდეგ? როგორ დასრულდა ეს ომი? და რა როლი ითამაშა კაკო ბაქრაძემ საბოლოო ბრძოლაში? ეს არის ისტორია, რომელიც გრძელდება, მაგრამ მისი ბირთვი რჩება იგივე. ადამიანი, რომელმაც არჩია ღირსება გადარჩენის ნაცვლად, და ამით შექმნა ლეგენდა, რომელიც ცოცხლობს დღესაც. 1948 წელს, ერთი კვირით ადრე, ვიდრე კაკო ბაქრაძეს მოხდებოდა ის, რაც შეცვლიდა მის ცხოვრებას სამუდამოდ, მას ჰქონდა საიდუმლო შეხვედრა, რომელიც არ გამოჩნდა არც ერთ ოფიციალურ ომში. უცხოელი მაბაძებელი ჩამოფრინდა ღამით, გაატარა 1 საათი ლაგერის უფროსის კაბინეტში და წავიდა ისე, რომ არავის მიესალმა. მოწმეები ამბობენ, რომ ამ საუბრის შემდეგ კაკო გამოვიდა კაბინეტიდან თეთრი როგორც ქაღალდი. რა ეთქვა მას იმ ღამეს? შესთავაზეს თუ არა მას გადასახლება, თუ წაუკითხეს სასიკვდილო განაჩენი. ვინ იყო ეს კაცი? KGB-ის აგენტი, CIA-ის მაბაძებელი, თუ ვიღაც ბევრად უფრო ძლიერი? ეს შეხვედრა იყო საიდუმლო არა მხოლოდ იმიტომ, რომ ის არ გამოჩნდა დოკუმენტებში, არამედ იმიტომ, რომ მისი შედეგები იყო ისეთი, რომ შეცვლიდა კაკოს ცხოვრებას სამუდამოდ. თანახმად გიორგის, კაკოს ყოფილი მცველის, რომელიც დღესაც ცოცხალია და თანახმა გახდა ისაუბროს ჩვენთან, იმ ღამის შემდეგ კაკო შეიცვალა. ის არ იყო შეშინებული, მაგრამ იყო რაღაც სხვა, თითქოს მან იცოდა, რომ დრო ამოიწურებოდა. ის დაიწყო გეგმის შედგენა რაღაც ისეთის, რაც არასოდეს გაგვიკეთებია. რა იყო ეს გეგმა? გიორგი ამბობს, კაკომ გადაწყვიტა გაქცევა. მაგრამ არა ჩვეულებრივი გაქცევა, ის გეგმავდა რაღაც ისეთს, რაც აჩვენებდა, რომ ჩვენ ვართ ჭკვიანები, არა მხოლოდ ძლიერები. ის გეგმავდა გაქცევას, რომელიც შევიდოდა ისტორიაში. და ეს გეგმა იყო ნამდვილად გენიალური. კაკომ იცოდა, რომ ლაგერი იყო გარშემორტყმული კოლხეთის მავთულით, რომ იყო ძაღლები, რომ იყო მცველები ყოველ 10 მეტრზე. მაგრამ მან იცოდა რაღაც სხვა, ის იცოდა, რომ ყველა სისტემას აქვს სისუსტე, და ეს სისუსტე არის ადამიანური ფაქტორი. გეგმა იყო შემდეგი, კაკომ იცოდა, რომ ერთ-ერთი მცველი ახალგაზრდა ბიჭი სახელად ივანი იყო შეყვარებული ერთ ქალზე, რომელიც ცხოვრობდა ახლომდებარე სოფელში. ეს ქალი იყო ქართველი და კაკომ გაგზავნა მისთვის წერილი, არა პირდაპირ, არამედ ერთ-ერთი გათავისუფლებული პატიმრის მეშვეობით. წერილში ეწერა, შენი საყვარელი ივანე არის საშიშროებაში. ადმინისტრაცია გეგმავს მის გადაყვანას სხვა ლაგერში, სადაც ის არასოდეს დაგინახავს. მაგრამ თუ შენ დაეხმარები ჩვენ დავეხმარებით მას. ეს იყო სიცრუე, მაგრამ ეს იყო სიცრუე, რომელიც მუშაობდა. ქალმა დაუკავშირდა ივანეს და უთხრა, რომ მას ჰქონდა გეგმა. ივანე, რომელიც იყო ახალგაზრდა და შეყვარებული, დათანხმდა. გეგმა იყო მარტივი. ერთ ღამეს, როდესაც ივანე იყო დეჟურნობაზე, ის გამორთავდა ელექტროობას ერთ სექტორში 5 წუთით. ეს იყო საკმარისი დრო, რომ კაკო და მისი ორი თანამოაზრე გადაეჭრათ კოლხეთის მავთული და გაქცეულიყვნენ ტყეში. მაგრამ რა მოხდა შემდეგ? როგორ გაქცეულიყვნენ ისინი ტყეში, სადაც იყო ძაღლები და მცველები? გიორგი ამბობს, კაკომ იცოდა, რომ ძაღლები მოდიოდნენ. ამიტომ მან მოამზადა რაღაც სპეციალური, ის აიღო ხორცი, რომელიც იყო გაფუჭებული და შეურია მას რაღაც, რაც აძლევდა ძაღლებს ძლიერ სუნს, მაგრამ არა საშიშს. როდესაც ძაღლები მოვიდნენ, ისინი იწყებდნენ ამ ხორცის ჭამას და კარგავდნენ ინტერესს ჩვენზე. ეს იყო გენიალური. და ეს გეგმა იმუშავა. ერთ ღამეს 1948 წლის გაზაფხულზე, როდესაც ივანემ გამორთო ელექტროობა, კაკო და მისი ორი თანამოაზრე გადაჭრეს კოლხეთის მავთული და გაიქცნენ ტყეში. მაგრამ ეს იყო მხოლოდ დასაწყისი. გაქცევა ლაგერიდან იყო ერთი, მაგრამ გადარჩენა ტყეში იყო სხვა. კაკომ იცოდა, რომ მათ ჰქონდათ მაქსიმუმ 2 დღე, სანამ ადმინისტრაცია გაგზავნიდა ძებნის ჯგუფებს. ამიტომ მან გეგმა იყო მკაფიო. ისინი უნდა მიეღწიათ ახლომდებარე სოფელს, სადაც ცხოვრობდა ერთი ძველი მეგობარი, რომელიც დაეხმარებოდა მათ დამალვაში. მაგრამ ეს სოფელი იყო 50 კილომეტრის მოშორებით და მათ უნდა გაევლოთ ტყე, მდინარე და მთები. გიორგი იხსენებს, კაკო ამბობდა, რომ ეს იყო ყველაზე რთული 2 დღე მის ცხოვრებაში.
არა იმიტომ, რომ იყო ფიზიკურად რთული, არამედ იმიტომ, რომ ის იცოდა, თუ ისინი დაიჭერდნენ, ეს იქნებოდა დასასრული. არა მხოლოდ მისთვის, არამედ ყველასთვის, ვინც დაეხმარა მას. მაგრამ ისინი არ დაიჭირეს. 2 დღის შემდეგ ისინი მიაღწიეს სოფელს, სადაც ძველმა მეგობარმა დამალა ისინი თავის სახლის სარდაფში. მაგრამ რა მოხდა შემდეგ? როგორ იცხოვრა კაკო ბაქრაძემ ამ გაქცევის შემდეგ? და რატომ 10 წლეულების შემდეგ მისი სახელი კვლავ აღძრავს პატივისცემას და შიშს ერთდროულად? ეს არის ისტორია, რომელიც გრძელდება, მაგრამ მისი ბირთვი რჩება იგივე, ადამიანი, რომელმაც არჩია თავისუფლება ღირსების ნაცვლად, და ამით შექმნა ლეგენდა, რომელიც ცოცხლობს დღესაც. ეს გაქცევა იყო არა მხოლოდ ფიზიკური აქტი, არამედ სიმბოლური. ეს იყო დემონსტრაცია იმისა, რომ საბჭოთა სისტემა, რომელიც ამბობდა, რომ იყო ყოვლისმძლავრე, არ იყო. ეს იყო დემონსტრაცია იმისა, რომ ერთი კაცი, თავისი ნებით და ინტელექტით, შეეძლო დაემარცხებინა იმპერია. და ეს დემონსტრაცია იყო ის, რაც გახადა კაკო ბაქრაძე ლეგენდად. მაგრამ ვინ იყო ეს უცხოელი მაბაძებელი, რომელიც ეწვია კაკოს ერთი კვირით ადრე? რა ეთქვა მას? და რატომ ეს შეხვედრა იყო ისეთი საიდუმლო? ეს არის კითხვები, რომლებზეც პასუხები კვლავ დამარხულია არქივებში. მაგრამ ერთი რამ არის ნათელი, ეს შეხვედრა იყო გადამწყვეტი მომენტი კაკოს ცხოვრებაში, მომენტი, როდესაც მან გადაწყვიტა, რომ მას აღარ შეეძლო დაელოდა, რომ მას უნდა მოქმედება. ბოლო წუთამდე ვიცოდით, რომ გადავრჩებით, ამბობს ყოფილი ოფიცერი კაკო ბაქრაძეს პირადი დაცვიდან, რომლის ხელები კვლავ კანკალებს 35 წლის შემდეგაც. რას იცოდა ეს ადამიანი, რასაც ჩვენ არ ვიცით? ამ საღამოს 3 ყოფილი წევრი უშიშროების შიდა წრიდან საუბრობს პირველად იმ საიდუმლოებებზე, რომლებიც 10 წლეულების განმავლობაში ინახავდნენ. მათი გამოცხადებები შეცვლის ყველაფერს, რასაც ფიქრობთ, რომ იცით რეჟიმის ბოლო დღეების შესახებ. ეს არის ისტორია არა მხოლოდ გაქცევის შესახებ, არამედ იმის შესახებ, თუ როგორ ცხოვრობდა კაცი, რომელიც იყო უფრო ძლიერი იმპერიაზე, რომელმაც ცდილობდა მის დამორჩილებას. გაქცევის შემდეგ კაკო ბაქრაძე გაქრა. არა ფიზიკურად ის ცხოვრობდა, სუნთქავდა, მოძრაობდა ქართული მთების ჩრდილებში, მაგრამ ოფიციალურად ის აღარ არსებობდა. საბჭოთა დოკუმენტებში მისი სახელი გაქრა. არც ერთ ოქროში, არც ერთ ანგარიშში, არც ერთ საიდუმლო მოხსენებაში. თითქოს ის არასოდეს ყოფილიყო. მაგრამ რატომ? რატომ წაშალა სისტემამ, რომელიც აფიქსირებდა ყველაფერს, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ქურდის კვალი? პასუხი მდგომარეობს იმაში, რასაც ახლა გვიყვებიან 3 ყოფილი ოფიცერი. პირველი მათგანი ვახტანგი, რომელსაც დღეს 86 წელია იხსენებს, როდესაც კაკო გაიქცა, ადმინისტრაცია მიცოდა, რომ ეს იყო კატასტროფა. არა იმიტომ, რომ ერთი პატიმარი გაიქცა, ასეთი რამ ხდებოდა ხოლმე. არამედ იმიტომ, რომ ეს იყო კაკო ბაქრაძე. ის იყო სიმბოლო. თუ ის შეეძლო გაქცევა, ეს ნიშნავდა, რომ სისტემა არ იყო ყოვლისმძლავრე. და ეს იყო საშიში აზრი, საშიში არა მხოლოდ პატიმრებისთვის, არამედ მთელი საბჭოთა კავშირისთვის. ამიტომ მიიღეს გადაწყვეტილება, კაკოს სახელი უნდა წაშლილიყო. არა დასჯილი, არა დაპატიმრებული ხელახლა, უბრალოდ წაშლილი, თითქოს ის არასოდეს არსებულიყო. მაგრამ ეს გადაწყვეტილება მოითხოვდა რაღაც უფრო მეტს, ვიდრე უბრალოდ ბრძანებას. ეს მოითხოვდა შეთანხმებას იმ ადამიანებს შორის, რომლებიც იცოდნენ ჭეშმარიტება. და ეს შეთანხმება იყო შემდეგი: ყველა, ვინც იცოდა კაკოს ისტორია, უნდა დუმდა. სამუდამოდ. მეორე ოფიცერი გიორგი, არა იგივე გიორგი, რომელიც იყო კაკოს მცველი, არამედ სხვა გიორგი, რომელიც მუშაობდა უშიშროების დეპარტამენტში, იხსენებს: ჩვენ მივიღეთ ბრძანება, არავინ არ უნდა საუბრობდეს კაკო ბაქრაძეზე. არა მეგობრებთან, არა ოჯახთან, არა თანამშრომლებთან. თუ ვინმე იკითხავდა, ჩვენ უნდა გვეთქვა, ასეთი ადამიანი არ არსებობს. ეს იყო არა მხოლოდ ბრძანება, ეს იყო მუქარა. ვინც დაარღვევდა ამ წესს, თვითონ გახდებოდა პრობლემა. მაგრამ როგორ შეეძლო სისტემას, რომელიც აკონტროლებდა ყველაფერს, დაიკარგა ერთი კაცი? როგორ შეეძლო კაკოს ცხოვრება თავისუფლად, როდესაც მთელი იმპერია ეძებდა მას? პასუხი მდგომარეობს იმაში, რასაც მესამე ოფიცერი, ნიკოლოზი, გვიყვება. კაკო მიცოდა რაღაც, რასაც ჩვენ არ ვიცოდით.
ის იცოდა, რომ საბჭოთა სისტემა იყო ძლიერი, მაგრამ არა ყოვლისმძლავრე. ის იცოდა, რომ იყო ადგილები, სადაც სისტემა არ აღწევდა, არა იმიტომ, რომ არ შეეძლო, არამედ იმიტომ, რომ არ აინტერესებდა. ეს იყო მთები, სოფლები, ადგილები, სადაც ადამიანები ცხოვრობდნენ თავიანთი კანონებით, არა მოსკოვის კანონებით. და სწორედ ამ ადგილებში დამალა თავი კაკომ. ის არ ცხოვრობდა ერთ ადგილას, ის მოძრაობდა ყოველთვე, ყოველ კვირას ახალ სოფელში, ახალ სახლში, ახალ ადამიანებთან. მაგრამ ის არასოდეს იყო მარტო. ყოველთვის იყო ვიღაც, ვინც იცავდა მას, ვინც აფრთხილებდა მას, ვინც ეხმარებოდა მას. რატომ? რატომ ეხმარებოდნენ ადამიანები კაცს, რომელიც იყო მთავრობის მტერი? ვახტანგი ამბობს, იმიტომ რომ კაკო არ იყო ჩვეულებრივი დამნაშავე. ის იყო ლეგენდა. ადამიანები, რომლებიც ეხმარებოდნენ მას, არ აკეთებდნენ ამას ფულისთვის ან შიშისთვის. ისინი აკეთებდნენ ამას იმიტომ, რომ მათ სჯეროდათ მასში. ისინი სჯეროდათ, რომ ის იყო კაცი, რომელიც იცავდა ძველ კანონებს, რომლებიც იყო უფრო ძველი და უფრო ძლიერი, ვიდრე საბჭოთა კანონები. მაგრამ ეს ცხოვრება ჩრდილებში, ყოველთვის მოძრაობაში, ყოველთვის ფხიზლად რა ფასი ჰქონდა? გიორგი იხსენებს ერთ ისტორიას, რომელიც აჩვენებს ამ ფასს. ერთხელ ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ კაკო იყო ერთ სოფელში ახლოს თბილისთან. ჩვენ გავგზავნეთ ჯგუფი. როდესაც ისინი მივიდნენ, სახლი იყო ცარიელი. მაგრამ იქ იყო რაღაც, ერთი ფურცელი ქაღალდი, დატოვებული მაგიდაზე. მასზე იყო დაწერილი, თქვენ ყოველთვის ჩამორჩებით ერთ ნაბიჯს. ეს იყო კაკოს ხელწერა. ეს იყო მისი გზა იმის თქმის, რომ ის იცოდა, რომ ჩვენ მოვიდოდით და ის იყო უკვე წასული. ეს ისტორია აჩვენებს არა მხოლოდ კაკოს ინტელექტს, არამედ მის ფსიქოლოგიას. ის არ უბრალოდ იმალებოდა, ის თამაშობდა თამაშს. თამაშს, სადაც ის იყო მონადირე და მონადირებული ერთდროულად. და ეს თამაში იყო მისი გზა იმის თქმის, რომ ის არ იყო შეშინებული, რომ ის არ იყო დამარცხებული, რომ ის კვლავ იყო კაკო ბაქრაძე, კაცი, რომელიც არასოდეს დაემორჩილა. მაგრამ რამდენ ხანს შეეძლო ამ თამაშის თამაში? რამდენ ხანს შეეძლო ცხოვრება ჩრდილებში, ყოველთვის მოძრაობაში, ყოველთვის ფხიზლად? ნიკოლოზი ამბობს, ჩვენ ვიცოდით, რომ ეს არ შეეძლო გრძელდებოდა სამუდამოდ. ადრე თუ გვიან კაკო უნდა გამოჩენილიყო. ან ის უნდა დაეჭირათ, ან ის უნდა გამოსულიყო თავისით. მაგრამ რა მოხდებოდა მაშინ? ეს იყო კითხვა, რომელიც ყველას აწუხებდა. და ეს კითხვა იყო არა მხოლოდ თეორიული. იმიტომ რომ 1959 წელს რაღაც მოხდა, რამაც შეცვალა ყველაფერი. კაკო ბაქრაძემ გააკეთა რაღაც, რაც არავინ არ ელოდა, რაღაც, რამაც აჩვენა, რომ ის არ იყო მხოლოდ გამქრალი, არამედ კვლავ იყო აქტიური, კვლავ იყო ძლიერი, კვლავ იყო ლიდერი. მაგრამ რა იყო ეს? და როგორ შეცვალა ამან მისი ბედი? წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი იმ 12 ადამიანიდან, რომლებიც იცოდნენ ყველაფერი კაკო ბაქრაძეს შესახებ, ყოველი სამედიცინო საიდუმლოება, ყოველი გაქცევის გეგმა, ყოველი დამალული გზა ქართულ მთებში. ახლა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ უნდა აირჩიოთ, შეინარჩუნოთ თქვენი ერთგულება, ან გადაარჩინოთ თქვენი სიცოცხლე. 1959 წლის 22 დეკემბერს ამ ადამიანებმა გააკეთეს არჩევანი, რომელმაც შეცვალა საქართველოს ისტორია. რამ აიძულა ისინი ღალატის ჩადონ თავიანთ უზენაეს ლიდერს? ეს არჩევანი არ იყო მარტივი. ეს არ იყო არჩევანი კარგსა და ცუდს შორის, ეს იყო არჩევანი ორ ცუდს შორის. ერთი მხრივ იყო ერთგულება კაკოსადმი, კაცისადმი, რომელიც იყო მათი ლიდერი, მათი მასწავლებელი, მათი მეგობარი. მეორე მხრივ იყო გადარჩენა, არა მხოლოდ მათი, არამედ მათი ოჯახების, მათი შვილების, მათი მომავლის. და ეს არჩევანი უნდა გაკეთებულიყო ერთ ღამეში, ერთ საათში, ერთ მომენტში. ვახტანგი, ერთ-ერთი იმ 12-დან, რომელიც დღესაც ცოცხალია, იხსენებს იმ ღამეს, ჩვენ ვიყავით შეკრებილი ერთ სახლში, მთებში. კაკო არ იყო იქ, ის იყო სხვა ადგილას, უსაფრთხოებისთვის. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ უშიშროება იცოდა ჩვენს ადგილმდებარეობას. ისინი მოდიოდნენ. ჩვენ გვქონდა ორი არჩევანი, ან ვებრძოლეთ და ვკვდებოდით, ან ვეღალატეთ და გადაგვერჩინა. ეს იყო ყველაზე რთული გადაწყვეტილება ჩემს ცხოვრებაში.
მაგრამ რა იყო ის, რამაც საბოლოოდ განსაზღვრა მათი არჩევანი? გიორგი ამბობს, ჩვენ ვიცოდით, რომ თუ ჩვენ მოუკვდებოდით, კაკო დარჩებოდა მარტო. და თუ ის დარჩებოდა მარტო, ის ადრე თუ გვიან დაიჭერდა. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, უკეთესია ჩვენ გადავრჩეთ და დავეხმაროთ მას მოგვიანებით, ვიდრე მოუკვდეთ და დავტოვოთ იგი მარტო. ეს იყო რაციონალიზაცია, მაგრამ ეს იყო რაციონალიზაცია, რომელიც ეხმარებოდა მათი ცხოვრონ საკუთარ თავთან. ამიტომ ისინი გააკეთეს ის, რაც არასოდეს არ ეფიქრათ, რომ გააკეთებდნენ, მათ დაუკავშირდნენ უშიშროებას და შესთავაზეს გარიგება. გარიგება იყო მარტივი, ისინი მისცემდნენ ინფორმაციას კაკოს ადგილმდებარეობის შესახებ და სანაცვლოდ მათ მიიღებდნენ თავისუფლებას და დაცვას. მაგრამ ეს გარიგება ჰქონდა ერთი პირობა, ისინი არასოდეს არ უნდა ესაუბრათ ამის შესახებ. არავისთვის. არასოდეს. ნიკოლოზი, რომელიც იყო უშიშროების მხრიდან ამ გარიგების მოლაპარაკე, იხსენებს, როდესაც ისინი მოვიდნენ ჩვენთან, ჩვენ ვიცოდით, რომ ეს იყო ჩვენი შანსი. ეს იყო შანსი დაგვეჭირა კაკო ბაქრაძე, კაცი, რომელიც იყო ჩვენთვის პრობლემა წლების განმავლობაში. მაგრამ ჩვენ ასევე ვიცოდით, რომ ეს უნდა გაკეთებულიყო ფრთხილად. თუ კაკო გაიგებდა, რომ მისი საკუთარი ადამიანები ღალატობდნენ მას, ის შეიძლება გახდებოდა კიდევ უფრო საშიში. ამიტომ გეგმა იყო შემდეგი, უშიშროება არ დაიჭერდა კაკოს პირდაპირ. ნაცვლად ამისა, ისინი შექმნიდნენ სიტუაციას, სადაც კაკო თვითონ მოვიდოდა მათთან. როგორ? მათ გამოიყენეს ის, რაც კაკოს ყველაზე ძლიერი მხარე იყო, მისი ერთგულება თავის ადამიანებისადმი. ისინი გაავრცელეს ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი იმ 12-დან იყო დაჭერილი და წამებული. და ისინი იცოდნენ, რომ კაკო მოვიდოდა მის გადასარჩენად. ვახტანგი ამბობს, როდესაც ჩვენ გავიგეთ ეს გეგმა, ჩვენ გაუბრაზდით. ეს იყო არა მხოლოდ ღალატი, ეს იყო მანიპულაცია. ისინი იყენებდნენ კაკოს საუკეთესო თვისებას, მის ერთგულებას, მის წინააღმდეგ. მაგრამ რა შეგვეძლო გაგვეკეთებინა? ჩვენ უკვე გავაკეთეთ არჩევანი. ჩვენ უკვე ვიყავით გზაზე, საიდანაც უკან დაბრუნება არ იყო. და გეგმა იმუშავა. 1959 წლის დეკემბერში კაკო ბაქრაძე მიიღო ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი მისი უახლოესი ადამიანი იყო დაჭერილი. და ის, როგორც ყოველთვის, გადაწყვიტა მოქმედება. ის გეგმავდა ოპერაციას, რომელიც გადაარჩენდა მის მეგობარს და აჩვენებდა უშიშროებას, რომ ის კვლავ იყო ძლიერი. მაგრამ ეს ოპერაცია იყო ხაფანგი. და კაკო პირველად თავის ცხოვრებაში არ იცოდა ამის შესახებ. გიორგი იხსენებს, როდესაც ჩვენ გავიგეთ, რომ კაკო მოდიოდა, ჩვენ ვიგრძენით რაღაც, რასაც ვერასოდეს დავივიწყებთ. ეს იყო არა შიში, არა სიხარული, ეს იყო სირცხვილი. სირცხვილი იმის გამო, რომ ჩვენ ვიყავით ის, ვინც ღალატობდა კაცს, რომელიც არასოდეს არ გვიღალატა. მაგრამ ეს სირცხვილი არ იყო საკმარისი, რომ შეგვეჩერებინა. ჩვენ უკვე ვიყავით ძალიან შორს. მაგრამ რა მოხდა შემდეგ? როგორ დასრულდა ეს ოპერაცია? და რა იყო კაკოს რეაქცია, როდესაც მან გაიგო ჭეშმარიტება? ეს არის ისტორია, რომელიც აჩვენებს არა მხოლოდ ღალატს, არამედ იმას, თუ როგორ რეაგირებს კაცი, როდესაც მისი ყველაზე უახლოესი ადამიანები აბრუნებენ მას ზურგს. და ეს რეაქცია იყო რაღაც, რაც არავინ არ ელოდა. ცოტა ადამიანი იცის, რომ უზენაესი ამხანაგი, რომელიც იყო მტკიცე ათეისტი, საჯაროდ კანკალებდა წყევლებისა და წინასწარმეტყველებების წინაშე. ელენა ბაქრაძეს პირად არქივებში აღმოჩნდა ჩანაწერი საიდუმლო ვიზიტის შესახებ ერთ მკითხველთან აფხაზეთის მთებში, მხოლოდ 1 წლით ადრე, ვიდრე მისი ბედი შეიცვლებოდა. რა უთხრა ამ ქალმა მას? რატომ დაიწყო დიქტატორმა უეცრად თავისი დაცვის ცვლა ამ ვიზიტის შემდეგ? დღეს ჩვენ გამოვავლენთ რეჟიმის მისტიკურ და პარანოიულ სახეს. ეს ვიზიტი იყო საიდუმლო არა მხოლოდ იმიტომ, რომ ის არ გამოჩნდა ოფიციალურ დოკუმენტებში, არამედ იმიტომ, რომ მასში მონაწილეობდა მხოლოდ 3 ადამიანი: კაკო ბაქრაძე, ერთი მისი ერთგული მცველი და ეს ქალი, მკითხველი, რომელსაც ადგილობრივები უწოდებდნენ ღვთის სიბრძნეს. ვახტანგი, რომელიც იყო ის მცველი, იხსენებს, კაკო არასოდეს არ სჯეროდა ასეთ რამეებში. ის იყო პრაქტიკული კაცი, რომელიც ენდობოდა მხოლოდ იმას, რასაც ხედავდა. მაგრამ იმ დღეებში რაღაც შეიცვალა.
ის იყო უფრო ფხიზელი, უფრო ნერვიული. და ერთ დღეს ის მითხრა, ჩვენ უნდა წავიდეთ ერთ ადგილას. ისინი მოგზაურობდნენ 2 დღე, მთებში სადაც არ იყო გზები, მხოლოდ ბილიკები. როდესაც ისინი მივიდნენ, იქ იყო პატარა სახლი, თითქმის დამალული ხეებში. და იქ იყო ის ქალი, რომელსაც ჰქონდა დაახლოებით 70 წელი, მაგრამ რომლის თვალები იყო ისეთი ნათელი, თითქოს ის იყო ახალგაზრდა. ვახტანგი ამბობს, როდესაც კაკო შევიდა, ის ქალი უყურებდა მას რამდენიმე წამს, შემდეგ თქვა, შენ მოხვედი, იმიტომ რომ შენ იცი, რომ დრო ამოიწურება. მე ვიცი, რატომ ხარ აქ. რა მოხდა შემდეგ არის რაღაც, რასაც ვახტანგი კვლავ ვერ ხსნის. ის ქალი უთხრა კაკოს რაღაცეებს, რომლებიც არავინ არ უნდა იცოდა. ის უთხრა მას სახელები იმ ადამიანებისა, რომლებიც იყვნენ მის გვერდით, მაგრამ რომლებიც ღალატობდნენ მას. ის უთხრა მას თარიღები, როდესაც რაღაც მოხდებოდა. და ის უთხრა მას რაღაც სხვა რაღაც, რაც კაკომ არასოდეს არ მითხრა, მაგრამ რაც შეცვალა მას. როდესაც ისინი დატოვეს ის სახლი, კაკო იყო სხვა კაცი. ვახტანგი იხსენებს, ის არ საუბრობდა. ის მხოლოდ ფიქრობდა. და როდესაც ჩვენ დაუბრუნდით, ის დაიწყო ცვლილებების გაკეთება. ის შეცვალა თავისი დაცვა, არა ყველა, მაგრამ ზოგიერთი. ის შეცვალა თავისი გეგმები, სად იყო, როდის მოძრაობდა. და ის დაიწყო უფრო ფრთხილად ყოფნა იმ ადამიანებთან, რომლებსაც ის ენდობოდა ყველაზე მეტად. მაგრამ რა უთხრა ამ ქალმა კაკოს? რა იყო ის საიდუმლოება, რომელმაც შეცვალა მისი ქცევა? გიორგი, რომელიც მოგვიანებით გაიგო ამის შესახებ, ამბობს, თანახმად იმისა, რასაც კაკომ უთხრა ერთ-ერთ მის უახლოეს მეგობარს, ის ქალი უთხრა მას, შენი ბედი არ არის შენს ხელში. შენი ბედი არის იმ ადამიანების ხელში, რომლებსაც შენ ენდობი. და ერთ-ერთი მათგანი უკვე გადაწყვიტა, რომ შენ უნდა დაეცე. მაგრამ ეს არ არის ღალატი სიძულვილისგან, ეს არის ღალატი შიშისგან. ეს სიტყვები იყო წინასწარმეტყველება. და ეს წინასწარმეტყველება აღსრულდა. იმიტომ რომ რამდენიმე თვის შემდეგ სწორედ ის მოხდა, რასაც ის ქალი უთხრა, ერთ-ერთი კაკოს უახლოესი ადამიანი შიშისგან გააკეთა არჩევანი, რომელმაც შეცვალა ყველაფერი. მაგრამ კაკო, რომელმაც იცოდა ეს წინასწარ, იყო მზად. არა სრულად მზად, არავინ არ შეიძლება იყოს სრულად მზად ღალატისთვის, მაგრამ საკმარისად მზად, რომ გადარჩენოდა. ნიკოლოზი ამბობს, როდესაც ჩვენ დავგეგმეთ ხაფანგი კაკოსთვის, ჩვენ ვიცოდით, რომ ეს იმუშავებდა. ჩვენ გვქონდა ინფორმაცია მისი უახლოესი ადამიანებისგან. ჩვენ ვიცოდით, სად იქნებოდა ის, როდის მოვიდოდა. მაგრამ რაღაც მოხდა, რაც ჩვენ არ ველოდით. როდესაც ჩვენი ადამიანები მივიდნენ იმ ადგილას, სადაც კაკო უნდა ყოფილიყო, ის არ იყო იქ. ის იყო სხვა ადგილას. თითქოს ის იცოდა. როგორ იცოდა კაკო? ეს იყო კითხვა, რომელიც აწუხებდა უშიშროებას თვეების განმავლობაში. ისინი ამოწმებდნენ ყველაფერს, ყველა კომუნიკაციას, ყველა ადამიანს, ყველა შესაძლო გაჟონვას. მაგრამ ისინი ვერასოდეს იპოვეს პასუხი. იმიტომ რომ პასუხი არ იყო ლოგიკურ ადგილას, ის იყო იმ ქალის სიტყვებში, იმ წინასწარმეტყველებაში, იმ გაფრთხილებაში, რომელიც კაკომ მიიღო მთებში. ვახტანგი ამბობს, კაკო არასოდეს არ იყო რელიგიური კაცი. ის არასოდეს არ საუბრობდა ღმერთზე ან ბედზე. მაგრამ ამ ვიზიტის შემდეგ ის იყო სხვა. ის ამბობდა, ზოგჯერ ცოდნა მოდის არა გონებიდან, არამედ სხვა ადგილიდან. და ზოგჯერ ჩვენ უნდა მოусმინოთ იმას, რასაც ჩვენი გონება არ ესმის. ეს იყო კაკოს გზა იმის თქმის, რომ ის სჯეროდა იმ ქალის სიტყვებს, არა იმიტომ, რომ ის იყო მისტიკური, არამედ იმიტომ, რომ ის იყო ჭეშმარიტი. და ეს რწმენა გადაარჩინა მას. იმიტომ, რომ როდესაც ხაფანგი ჩაიშალა, კაკო არ იყო იქ. ის იყო სხვა ადგილას, უსაფრთხო, ფხიზელი, ცოცხალი. მაგრამ ეს გადარჩენა ჰქონდა ფასი. იმიტომ რომ ახლა კაკომ იცოდა ჭეშმარიტება, ის იცოდა, რომ მისი საკუთარი ადამიანები ღალატობდნენ მას. და ეს ცოდნა იყო რაღაც, რაც ცვლიდა ყველაფერს. გიორგი იხსენებს, როდესაც კაკომ გაიგო, რომ ჩვენ ვიყავით ის, ვინც ღალატობდა მას, ის არ გაბრაზდა. ის არ იყო მძვინვარე. ის მხოლოდ თქვა, მე ვიცოდი.
მე ყოველთვის ვიცოდი. მაგრამ მე ველოდი, რომ თქვენ გამოგიჩენდათ სიმამაცე და მე თქვით ჭეშმარიტება. თქვენ არ გქონდათ ეს სიმამაცე. ამიტომ ახლა თქვენ უნდა იცხოვროთ ამ ცოდნით, რომ თქვენ ღალატობდით კაცს, რომელიც არასოდეს არ გღალატობდათ. ეს სიტყვები იყო უარესი ვიდრე ნებისმიერი სასჯელი. იმიტომ რომ ისინი იყო ჭეშმარიტი. და ეს ჭეშმარიტება იყო რაღაც, რასთან ერთად იმ 12 ადამიანს უნდა ეცხოვრა დარჩენილი ცხოვრების განმავლობაში. მაგრამ კაკო, რომელმაც იცოდა ეს წინასწარ, რომელმაც მოემზადა ამისთვის, რომელმაც გადარჩა ამის მიუხედავად, ის გააგრძელა ცხოვრება. არა იმიტომ, რომ ის იყო ძლიერი, არამედ იმიტომ, რომ ის იყო კაკო ბაქრაძე, კაცი, რომელიც არასოდეს არ დაემორჩილა, არასოდეს არ დანებდა, არასოდეს არ დაივიწყებდა თავის პრინციპებს. რა მოხდა შემდეგ? როგორ დასრულდა ეს ისტორია? და რა იყო კაკოს საბოლოო ბედი? ეს არის ისტორია, რომელიც გრძელდება, მაგრამ რომლის ბირთვი რჩება იგივე. ადამიანი, რომელმაც იცხოვრა თავისი პრინციპებით, რომელმაც გადარჩა ღალატს, რომელმაც შექმნა ლეგენდა, რომელიც ცოცხლობს დღესაც. წარმოიდგინეთ საიდუმლო ბუნკერი თბილისის ქვეშ, რომელიც არ არსებობს არც ერთ ოფიციალურ რუკაზე, არც ერთ არქიტექტურულ გეგმაში, არც ერთ სამთავრობო დოკუმენტში. წარმოიდგინეთ გვირაბები, რომლებიც აკავშირებენ ძველ თბილისს მთებთან, გვირაბები, რომლებიც აშენდა საიდუმლოდ ღამით იმ ადამიანების მიერ, რომლებმაც წაიღეს ეს საიდუმლოება საფლავში. ვინ აშენა ეს გვირაბები? სად მიდიოდნენ ისინი? და რატომ რეჟიმის ბოლო დღეებში ადამიანები, რომლებიც იცოდნენ ამ გვირაბების შესახებ, იწყებდნენ ერთი-ერთის გაქრობას? პირადი დაცვა ინახავდა ამ საიდუმლოებებს 30-ზე მეტი წლის განმავლობაში, მაგრამ დღეს ისინი საუბრობენ პირველად. ეს გვირაბები არ იყო უბრალოდ გაქცევის გზები. ისინი იყო რაღაც უფრო მეტი, ისინი იყო სიმბოლო იმისა, თუ როგორ ფიქრობდა კაკო ბაქრაძე. ის არასოდეს არ ენდობოდა ერთ გეგმას, ერთ გზას, ერთ ადამიანს. ის ყოველთვის ჰქონდა ალტერნატივას, სარეზერვო გეგმას, საიდუმლო გასასვლელი. და ეს გვირაბები იყო მისი უდიდესი საიდუმლოება, რომელიც იცოდა მხოლოდ 5 ადამიანმა მთელ საქართველოში. ვახტანგი, რომელიც იყო ერთ-ერთი იმ 5-დან, იხსენებს, როგორ აღმოაჩინა ეს გვირაბები. 1959 წელს კაკომ წამიყვანა ერთ ძველ სახლში ძველ თბილისში. ეს სახლი გარედან გამოიყურებოდა როგორც ნებისმიერი სხვა, ძველი, დაშლილი, მიტოვებული. მაგრამ შიგნით იატაკის ქვეშ იყო ლუქი. როდესაც ჩვენ გავხსენით ის, ქვემოთ იყო კიბე, რომელიც მიდიოდა ღრმად მიწის ქვეშ. კაკომ მითხრა, ეს არის ჩვენი უკანასკნელი გზა. თუ ყველაფერი სხვა ჩაიშლება, ეს არის ის, რაც გადაგვარჩენს. ისინი ჩავიდნენ ქვემოთ. გვირაბი იყო ვიწრო, ბნელი, ცივი. კედლები იყო ნედლი, ჰაერი იყო მძიმე. მაგრამ გვირაბი იყო მყარი, აშენებული ძველი ქართული ტექნიკით, რომელიც გაძლებდა საუკუნეებს. ვახტანგი იხსენებს, ჩვენ ვიარეთ დაახლოებით 20 წუთი. გვირაბი იყო პირდაპირი, შემდეგ ისიხრებოდა მარცხნივ, შემდეგ მარჯვნივ, შემდეგ კვლავ პირდაპირ. კაკო იცოდა გზა გულისხმით, ის არ საჭიროებდა ფანარს, არ საჭიროებდა რუკას. ის უბრალოდ იცოდა. საბოლოოდ ისინი მივიდნენ გასასვლელთან. ეს გასასვლელი იყო სხვა ლუქი, რომელიც იხსნებოდა ერთ გამოქვაბულში მთებში, დაახლოებით 5 კილომეტრის მოშორებით ქალაქიდან. ვახტანგი ამბობს, როდესაც ჩვენ გამოვედით, ჩვენ ვიყავით ტყეში, სადაც არავინ არ მოდიოდა. კაკომ მითხრა, ეს გვირაბი აშენდა 100 წლის წინ, ჩემი ბაბუის დროს. ის აშენდა იმ დროისთვის, როდესაც ქართველებს სჭირდებოდათ გაქცევა რუსებისგან. ახლა ჩვენ ვიყენებთ მას იმავე მიზნით გაქცევა იმ იმპერიისგან, რომელიც გვინდა დაგვიმორჩილოს. მაგრამ ეს გვირაბი არ იყო ერთადერთი. კაკომ იცოდა სხვა გვირაბების შესახებ, გვირაბები, რომლებიც აკავშირებდნენ სხვადასხვა ნაწილებს ქალაქისა, გვირაბები, რომლებიც მიდიოდნენ ძველი ეკლესიებიდან, ძველი სასახლეებიდან, ძველი ციხეებიდან. ეს იყო მთელი ქსელი, რომელიც არსებობდა საუკუნეების განმავლობაში, მაგრამ რომლის შესახებაც იცოდა მხოლოდ რამდენიმე ადამიანმა ყოველ თაობაში. გიორგი, რომელიც მოგვიანებით გაიგო ამ გვირაბების შესახებ, ამბობს, როდესაც კაკომ მითხრა ამის შესახებ, მე ვერ დავიჯერე. მე ვფიქრობდი, როგორ შეიძლება ასეთი რამ არსებობდეს და არავინ იცოდეს.
მაგრამ კაკომ მითხრა, ეს არის ქართული გზა. ჩვენ ყოველთვის ვიყავით მცირე ერი, გარშემორტყმული დიდი იმპერიებით. ჩვენ ვისწავლეთ, როგორ გადაგვერჩინა, არა ძალით, არამედ ჭკუით. ეს გვირაბები არის ჩვენი ჭკვიანობის სიმბოლო. მაგრამ რატომ იყო ეს გვირაბები ასეთი საიდუმლო? რატომ არ იცოდა მათ შესახებ უშიშროებამ, რომელიც ამბობდა, რომ იცოდა ყველაფერი? ნიკოლოზი, რომელიც მუშაობდა უშიშროებაში, ამბობს, ჩვენ ვიცოდით, რომ თბილისში იყო ძველი გვირაბები. ჩვენ ვიცოდით, რომ ისინი გამოიყენებოდა საუკუნეების განმავლობაში. მაგრამ ჩვენ არ ვიცოდით, სად იყვნენ ისინი, როგორ მუშაობდნენ, ვინ იცოდა მათ შესახებ. ეს იყო ერთ-ერთი იმ რამეებისა, რომელიც იყო ჩვენი კონტროლის მიღმა, არა იმიტომ, რომ ჩვენ არ ვცდილობდით, არამედ იმიტომ, რომ ეს იყო ნაწილი ქართული კულტურისა, რომელიც არასოდეს არ ექვემდებარებოდა საბჭოთა კონტროლს. და სწორედ ეს გვირაბები იყო ის, რაც გადაარჩინა კაკოს ბოლო მომენტში. როდესაც ხაფანგი ჩაიშალა, როდესაც მისმა საკუთარმა ადამიანებმა ღალატის ჩადეს, როდესაც ყველაფერი სხვა ჩაიშალა, ეს გვირაბები იყო მისი გადარჩენა. ვახტანგი იხსენებს, იმ ღამეს, როდესაც კაკომ გაიგო ღალატის შესახებ, ის არ პანიკაში არ ჩავარდა. ის უბრალოდ თქვა, დროა წავიდეთ. ჩვენ წავედით იმ ძველ სახლში, გავხსენით ლუქი და ჩავედით გვირაბში. 20 წუთის შემდეგ ჩვენ ვიყავით მთებში, უსაფრთხოდ, ხოლო უშიშროება კვლავ ეძებდა ჩვენ ქალაქში. მაგრამ ეს გვირაბები იყო არა მხოლოდ ფიზიკური გადარჩენის საშუალება. ისინი იყო ფსიქოლოგიური უპირატესობა. კაკო იცოდა, რომ მას ჰქონდა რაღაც, რაც არავის სხვას არ ჰქონდა, ცოდნა, ძალა, თავისუფლება. და ეს ცოდნა აძლევდა მას დამშვიდებას, თავდაჯერებულობას, ძალას გააგრძელოს ბრძოლა მაშინაც კი, როდესაც ყველაფერი სხვა იყო მის წინააღმდეგ. გიორგი ამბობს, კაკო ამბობდა, ადამიანი, რომელსაც აქვს საიდუმლო გზა, არის ადამიანი, რომელსაც აქვს ძალა. იმიტომ რომ ის იცის, რომ რაც არ უნდა მოხდეს, მას შეუძლია გაქცევა, შეუძლია გადარჩენა, შეუძლია დაბრუნება. ეს არის განსხვავება ძლიერ კაცსა და სუსტ კაცს შორის, არა ფიზიკური ძალა, არამედ ფსიქოლოგიური ძალა, ცოდნა რომ შენ ყოველთვის გაქვს არჩევანი. და ეს არჩევანი, ეს საიდუმლო გვირაბები, ეს დამალული გზები, ეს ცოდნა, რომელიც გადაეცემოდა თაობიდან თაობას, იყო ის, რაც გახადა კაკო ბაქრაძე ლეგენდად. არა იმიტომ, რომ ის იყო ძლიერი, არა იმიტომ, რომ ის იყო ჭკვიანი, არამედ იმიტომ, რომ ის იყო ქართველი, რომელმაც იცოდა თავისი ისტორია, თავისი კულტურა, თავისი საიდუმლოებები. და ეს ცოდნა იყო მისი უდიდესი იარაღი. მაგრამ რა მოხდა იმ ადამიანებთან, რომლებმაც იცოდნენ ამ გვირაბების შესახებ? რატომ იწყებდნენ ისინი გაქრობას რეჟიმის ბოლო დღეებში? და რა იყო ის საიდუმლოება, რომელიც ისინი ინახავდნენ ამ გვირაბებში, საიდუმლოება, რომელიც შეიძლება შეცვლიდეს ყველაფერს, რასაც ჩვენ ვიცით ქართული ისტორიის შესახებ. უშიშროება ინახავდა სპეციალურ დოსიეებს კოდით 0544 დოსიეები ისეთი საიდუმლო, რომ არსებობდა მხოლოდ 3 ასლი მთელ ქვეყანაში. ამ დოსიეებში იყო ინფორმაცია ჭეშმარიტი ჯანმრთელობის შესახებ იმ ადამიანებისა, რომლებიც აკონტროლებდნენ ქვეყანას, გაქცევის გეგმების შესახებ რევოლუციის შემთხვევაში და რაღაც ბევრად უფრო შოკის მომგვრელის შესახებ. ნამდვილი ურთიერთობები რეჟიმის უახლოეს წრეში. რატომ ეს დოსიეები განადგურდა სწორედ იმ დღეს, როდესაც ყველაფერი შეიცვალა? ეს დოსიეები არ იყო ჩვეულებრივი დოკუმენტები. ისინი იყო ძალა, რომელიც შეეძლო დაემხო ადამიანები, შეეძლო შეექმნა ან განადგურა რეპუტაციები, შეეძლო შეცვლა ისტორია. და სწორედ ამიტომ ისინი იყო ყველაზე დაცული საიდუმლოებები მთელ საბჭოთა კავშირში. მხოლოდ 3 ადამიანს ჰქონდა წვდომა ამ დოსიეებზე და ერთ-ერთი მათგანი იყო კაკო ბაქრაძე. როგორ მოხვდა კაკოს ხელში ეს დოსიეები? ეს არის ისტორია, რომელიც ჟღერს როგორც ფილმი, მაგრამ რომელიც იყო სრულიად ნამდვილი. ნიკოლოზი, რომელიც მუშაობდა უშიშროებაში იმ დროს, იხსენებს, 1948 წელს ერთ-ერთი ჩვენი ოფიცერი, კაცი, რომელსაც ერქვა ალექსანდრე, გადაწყვიტა, რომ ის აღარ შეეძლო გაეგრძელებინა. ის ხედავდა ძალიან ბევრ სიცრუეს, ძალიან ბევრ სისასტიკეს, ძალიან ბევრ უსამართლობას. და ერთ დღეს ის გადაწყვიტა, რომ გააკეთოს რაღაც, რაც შეცვლიდა ყველაფერს. ალექსანდრე იყო პასუხისმგებელი არქივებზე, სადაც ინახებოდა ყველაზე საიდუმლო დოკუმენტები.
მას ჰქონდა წვდომა ყველაფერზე, ყველა დოსიეზე, ყველა ანგარიშზე, ყველა საიდუმლოებაზე. და ერთ ღამეს, როდესაც ყველა სხვა წავიდა სახლში, ის დარჩა მარტო ოფისში. ნიკოლოზი ამბობს, ის იცოდა, რომ მას ჰქონდა მხოლოდ ერთი შანსი. ის იცოდა, რომ თუ ის დაიჭერდა, ეს იქნებოდა მისი დასასრული. მაგრამ ის ასევე იცოდა, რომ თუ ის არ გააკეთებდა ამას, ის არასოდეს შეძლებდა იცხოვროს საკუთარ თავთან. ალექსანდრემ გახსნა სეიფი, რომელიც იყო ისეთი დაცული, რომ მხოლოდ 3 ადამიანს იცოდა კოდი. მაგრამ ალექსანდრე იყო ერთ-ერთი იმ 3-დან. ის ამოიღო დოსიეები, არა ყველა, მხოლოდ ის, რომლებიც იყო ყველაზე საშიში, ყველაზე შოკისმომგვრელი, ყველაზე ძლიერი. და ის გაიტანა ისე, რომ არავინ არ შეამჩნია. მაგრამ რა გააკეთა მან ამ დოსიეებით? ნიკოლოზი ამბობს, ალექსანდრე იცოდა, რომ ის არ შეეძლო შეენახა ისინი. ის იცოდა, რომ თუ ისინი იპოვიდნენ მასთან, ის მოკვდებოდა. ამიტომ ის გადაწყვიტა გადასცა ისინი ვიღაცას, ვინც იყო საკმარისად ძლიერი, რომ დაეცვა ისინი და საკმარისად ჭკვიანი, რომ გამოეყენებინა ისინი. და ეს ადამიანი იყო კაკო ბაქრაძე. როგორ იცოდა ალექსანდრემ კაკოს შესახებ? როგორ დაუკავშირდა მას? ეს არის ისტორია, რომელიც კვლავ არის ნაწილობრივ საიდუმლო. მაგრამ რაც ცნობილია არის ის, რომ ალექსანდრემ გამოიყენა შუამავალი, ადამიანი, რომელიც იცნობდა ორივეს, ალექსანდრეს და კაკოს. ეს ადამიანი იყო ვახტანგი, იგივე ვახტანგი, რომელიც იყო კაკოს მცველი. ვახტანგი იხსენებს, ერთ დღეს ალექსანდრე მოვიდა ჩემთან. ჩვენ ვიცნობდით ერთმანეთს ბავშვობიდან, ჩვენ ვიზრდებოდით ერთ სოფელში. ის მითხრა, მე მაქვს რაღაც, რაც უნდა მივაწოდო კაკოს. ეს არის ძალიან საშიში, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შენ დამეხმარები. მე ვიცოდი, რომ ეს იყო რისკი. მაგრამ მე ასევე ვიცოდი, რომ ალექსანდრე არ იყო ადამიანი, რომელიც აკეთებდა რაღაცას უმიზნოდ. ამიტომ მე დავეთანხმე. ისინი შეხვდნენ ერთ ღამეს, ერთ მიტოვებულ სახლში ძველ თბილისში. ალექსანდრემ მოიტანა ჩანთა, რომელიც იყო სავსე დოკუმენტებით. ვახტანგი იხსენებს, როდესაც კაკომ გახსნა ჩანთა და დაიწყო დოკუმენტების კითხვა, მისი სახე შეიცვალა. ის არ იყო შეშინებული, მაგრამ იყო რაღაც სხვა, თითქოს ის ხედავდა რაღაცას, რაც არასოდეს არ უნდა ყოფილიყო ნანახი. ის კითხულობდა და ყოველი გვერდით მისი სახე ხდებოდა უფრო მკაცრი. რა იყო ამ დოკუმენტებში? რა იყო ის, რაც ასე შეაშფოთა კაკო? გიორგი, რომელმაც მოგვიანებით წაიკითხა ზოგიერთი ამ დოკუმენტებისა, ამბობს, იქ იყო ყველაფერი. იყო სამედიცინო ანგარიშები, რომლებიც აჩვენებდა, რომ ზოგიერთი ლიდერი იყო ავად, ძალიან ავად, მაგრამ ეს იყო დამალული ხალხისგან. იყო გეგმები გაქცევის შესახებ, გეგმები, რომლებიც აჩვენებდა, რომ ლიდერები იყვნენ მზად მიეტოვებინათ ქვეყანა ნებისმიერ მომენტში. და იყო რაღაც სხვა, რაც იყო ბევრად უფრო შოკისმომგვრელი. ეს რაღაც სხვა იყო ინფორმაცია ურთიერთობების შესახებ, ურთიერთობების, რომლებიც არ უნდა არსებულიყო, ურთიერთობების, რომლებიც თუ გახდებოდა საჯარო, განადგურებდა რეპუტაციებს და შეცვლიდა ისტორიას. გიორგი ამბობს, ეს იყო ინფორმაცია, რომელიც აჩვენებდა, რომ ზოგიერთი ადამიანი, რომელიც იყო საჯაროდ ერთგული რეჟიმისადმი, სინამდვილეში იყო მის წინააღმდეგ. და ზოგიერთი ადამიანი, რომელიც იყო საჯაროდ რეჟიმის წინააღმდეგ, სინამდვილეში მუშაობდა მისთვის. ეს იყო ისეთი რთული ქსელი ღალატისა და ორმაგი თამაშისა, რომ თითქმის შეუძლებელი იყო გაგება, ვინ იყო ვინ. და სწორედ ეს ინფორმაცია იყო ის, რაც გახადა კაკო ბაქრაძე ყველაზე საშიში ადამიანი საბჭოთა კავშირში. იმიტომ რომ ახლა მას ჰქონდა ძალა, რომელიც შეეძლო დაემხო ნებისმიერი, ძალა, რომელიც შეეძლო შეცვლა ისტორია. მაგრამ კაკო არ გამოიყენა ეს ძალა. არა დაუყოვნებლივ. ის დაელოდა სწორ მომენტს, სწორ შანსს, სწორ დროს. ნიკოლოზი ამბობს, როდესაც ჩვენ გავიგეთ, რომ დოსიეები გაქრა, ჩვენ ვიცოდით, რომ ეს იყო კატასტროფა. ჩვენ ვეძებდით მათ ყველგან, ყველა ოფისში, ყველა სახლში, ყველა შესაძლო ადგილას. მაგრამ ჩვენ ვერასოდეს ვიპოვეთ ისინი. და ჩვენ ვერასოდეს გავიგეთ, ვინ აიღო ისინი, სანამ ძალიან გვიან არ იყო. მაგრამ რა მოხდა ალექსანდრესთან, კაცთან, რომელმაც გაბედა ეს საშიში ნაბიჯი?
ვახტანგი ამბობს, ალექსანდრე გაქრა. ერთი კვირის შემდეგ მას აღარავინ ნახა. ზოგიერთი ამბობდა, რომ ის გაიქცა საზღვარგარეთ. ზოგიერთი ამბობდა, რომ ის დაიჭირეს და მოკლეს. მაგრამ არავინ არ იცოდა ნამდვილად. და კაკო არასოდეს არ ისაუბრა მასზე. ის მხოლოდ თქვა, ალექსანდრე იყო გმირი. ის გააკეთა ის, რაც სწორი იყო, მიუხედავად ფასისა. და ჩვენ არასოდეს არ უნდა დავივიწყოთ იგი. და ეს დოსიეები, ეს საიდუმლო დოკუმენტები, რომლებიც ახლა იყო კაკოს ხელში, გახდა მისი უდიდესი იარაღი. არა იმიტომ, რომ ის გამოიყენა მათ დაუყოვნებლივ, არამედ იმიტომ, რომ ყველა მიცოდა, რომ მას ჰქონდა ისინი. და ეს ცოდნა იყო საკმარისი, რომ გაეკეთებინა ადამიანებისთვის ფიქრი ორჯერ, სანამ ისინი ცდილობდნენ რაიმეს კაკოს წინააღმდეგ. მაგრამ რა მოხდა ამ დოსიეებთან საბოლოოდ? სად არიან ისინი ახლა? და რა საიდუმლოებები კვლავ არის დამარხული მათში, საიდუმლოებები, რომლებიც შეიძლება შეცვლიდეს ყველაფერს, რასაც ჩვენ ვიცით ქართული ისტორიის შესახებ. წარმოიდგინეთ კაცი, რომელიც აკონტროლებდა ათასობით ადამიანის ბედს, კაცი, რომლის სიტყვა იყო კანონი, კაცი, რომელიც იყო ლეგენდა. ახლა წარმოიდგინეთ ეს კაცი, არა თავის ძალაუფლების მწვერვალზე, არამედ თავის ბოლო დღეებში, როდესაც მისი სხეული იწყებს ღალატს, როდესაც მისი ძალა იწყებს გაქრობას, როდესაც მისი დრო იწყებს ამოწურვას. ეს არის ისტორია არა გმირობის შესახებ, არამედ ადამიანურობის შესახებ, ისტორია იმის შესახებ, თუ როგორ ხდება კაცი, რომელიც იყო ყველაფერი, რომ ის ხდება არაფერი. კაკო ბაქრაძეს ჯანმრთელობა იწყებს გაუარესებას 1959 წლის ბოლოს. ეს არ იყო უეცარი, ეს იყო თანდათანობითი, მაგრამ შეუქცევადი. ვახტანგი იხსენებს, პირველად შევამჩნიე, როდესაც კაკო დაიწყო ხველა. ეს არ იყო ჩვეულებრივი ხველა, ეს იყო ღრმა, მტკივნეული ხველა, რომელიც აიძულებდა მას შეეჩერებინა საუბარი. ის ცდილობდა დაემალა ეს, მაგრამ მე ვხედავდი. მე ვხედავდი, როგორ იცვლებოდა მისი სახე, როდესაც ის ფიქრობდა, რომ არავინ უყურებდა. მაგრამ კაკო არ ჩივოდა. ის არასოდეს არ საუბრობდა თავის ტკივილზე, თავის სისუსტეზე, თავის შიშზე. ის გააგრძელებდა ცხოვრებას ისე, თითქოს არაფერი არ შეცვლილიყო, ის გააგრძელებდა მოძრაობას, გეგმების შედგენას, ადამიანების ხელმძღვანელობას. მაგრამ ყველა, ვინც იყო მის გვერდით, ხედავდა ჭეშმარიტებას. კაკო ბაქრაძე, კაცი, რომელიც იყო ლეგენდა, იყო ადამიანი, ადამიანი, რომელიც ასაკონდებოდა, ადამიანი, რომლის სხეული იწყებდა ღალატს. გიორგი იხსენებს ერთ ეპიზოდს, რომელიც აჩვენებს ამ ცვლილებას. ერთხელ ჩვენ ვიყავით მთებში და კაკომ უნდა ავსულიყო ერთ ციცაბო ბორცვზე. ეს იყო რაღაც, რასაც ის აკეთებდა 100-ჯერ ადრე, რაღაც, რაც არასოდეს არ იყო პრობლემა. მაგრამ ამჯერად ის შეჩერდა შუაში. ის იდგა იქ სუნთქვა-მძიმედ, ხელი მოდებული გულზე. მე მივედი მასთან და ვკითხე, კაკო, შენ კარგად ხარ? ის მომხედა და თქვა, მე კარგად ვარ. უბრალოდ ვბერდები. მაგრამ მისი თვალები ამბობდა რაღაც სხვას, ისინი ამბობდნენ, მე ვიცი, რომ ჩემი დრო ამოიწურება. ეს აღიარება, ეს მარტივი, პატიოსანი აღიარება, იყო რაღაც, რაც კაკო არასოდეს არ გააკეთებდა ადრე. ის ყოველთვის იყო ძლიერი, ყოველთვის იყო დარწმუნებული, ყოველთვის იყო კონტროლში. მაგრამ ახლა პირველად ის აღიარებდა თავის სისუსტეს, არა იმიტომ, რომ ის იყო სუსტი, არამედ იმიტომ, რომ ის იყო ადამიანი. მაგრამ ეს სისუსტე არ ნიშნავდა დამარცხებას. კაკო კვლავ იყო კაკო, ის კვლავ იყო ლიდერი, კვლავ იყო ფილოსოფოსი, კვლავ იყო ლეგენდა. მაგრამ ახლა ის იყო რაღაც მეტი, ის იყო მასწავლებელი. ის იყენებდა თავის ბოლო დღეებს არა იმისთვის, რომ ებრძოლა, არამედ იმისთვის, რომ ასწავლა იმ ადამიანებს, რომლებიც მოვიდოდნენ მის შემდეგ, ასწავლა იმ თაობას, რომელიც გააგრძელებდა მის საქმეს. ვახტანგი იხსენებს, კაკო იწყებდა საუბარს ჩვენთან, არა ბრძანებების გაცემას, არამედ საუბარს. ის გვიყვებოდა ისტორიებს თავისი ცხოვრებიდან, გაკვეთილებს, რომლებიც ის ისწავლა, შეცდომებს, რომლებიც ის გააკეთა. ის ამბობდა, მე არ მინდა, რომ თქვენ გაიმეოროთ ჩემი შეცდომები. მე მინდა, რომ თქვენ ისწავლოთ მათგან და გახდეთ უკეთესები, ვიდრე მე ვიყავი. ერთ-ერთი ამ გაკვეთილებისა იყო ფიზიკური სისუსტის შესახებ. კაკო ამბობდა, ადამიანები ფიქრობენ, რომ ძალა არის ფიზიკური.
ისინი ფიქრობენ, რომ ძლიერი კაცი არის კაცი, რომელსაც შეუძლია ებრძოლოს, შეუძლია გაიქცეს, შეუძლია გაუძლოს. მაგრამ ეს არ არის ჭეშმარიტება. ჭეშმარიტი ძალა არის აქ და ისაჩვენებდა თავის გულს, და აქ და ისაჩვენებდა თავის თავს. ფიზიკური ძალა ამოიწურება. სხეული ბერდება, ავადდება, სუსტდება. მაგრამ გული და გონება, ისინი შეიძლება იყვნენ ძლიერები სიკვდილამდე. ეს გაკვეთილი იყო რაღაც, რაც კაკო ცხოვრობდა ყოველ დღე. მიუხედავად იმისა, რომ მისი სხეული სუსტდებოდა, მისი გონება იყო ისევე მკვეთრი, მისი გული იყო ისევე ძლიერი. ის გააგრძელებდა გეგმების შედგენას, გააგრძელებდა ადამიანების ხელმძღვანელობას, გააგრძელებდა ბრძოლას, არა ფიზიკურად, არამედ ფსიქოლოგიურად, ემოციურად, სულიერად. გიორგი იხსენებს ბოლო საუბარს კაკოსთან, ის იჯდა ერთ ძველ სკამზე, ერთ მიტოვებულ სახლში. მისი სახე იყო ფერმკრთალი, მისი ხელები კანკალებდა. მაგრამ მისი თვალები იყო ისევე ნათელი, ისევე ცოცხალი, როგორც ყოველთვის. ის მითხრა, გიორგი, მე ვიცი, რომ ჩემი დრო ამოიწურება. მაგრამ მე არ ვარ შეშინებული. მე ვიცხოვრე ისე, როგორც მინდოდა. მე ვიცხოვრე თავისუფლად, ღირსეულად, პატიოსნად. და ეს არის ყველაფერი, რაც კაცს შეუძლია სთხოვოს. ეს სიტყვები იყო კაკოს ტესტამენტი, არა იურიდიული ტესტამენტი, არამედ სულიერი ტესტამენტი. ეს იყო მისი გზა იმის თქმის, რომ ცხოვრება არ იზომება წლებით, არამედ იზომება იმით, თუ როგორ იცხოვრე ამ წლებს. და კაკო ბაქრაძე, მიუხედავად ყველა სირთულისა, მიუხედავად ყველა ტკივილისა, მიუხედავად ყველა ღალატისა, იცხოვრა ისე, როგორც ის მოინდომა, თავისუფლად, ღირსეულად, პატიოსნად. ვახტანგი ამბობს, კაკოს ბოლო დღეები იყო არა სევდიანი, არამედ მშვიდი. ის იყო მშვიდი იმ ცოდნით, რომ ის გააკეთა ყველაფერი, რაც შეეძლო. ის იყო მშვიდი იმ ცოდნით, რომ მისი ცხოვრება ჰქონდა მნიშვნელობა. ის იყო მშვიდი იმ ცოდნით, რომ ის იყო არა მხოლოდ ქურდი, არა მხოლოდ დამნაშავე, არამედ კაცი, რომელმაც იცხოვრა თავისი პრინციპებით და მოკვდა თავისი ღირსებით. და ეს არის ის, რაც გახადა კაკო ბაქრაძე ლეგენდად, არა მისი ძალა, არა მისი ჭკუა, არა მისი გაქცევები ან მისი გამარჯვებები. არამედ მისი ადამიანურობა, მისი უნარი იყოს ადამიანი მაშინაც კი, როდესაც ყველაფერი სხვა ცდილობდა გაეკეთებინა მისთვის მანქანა, ინსტრუმენტი, სიმბოლო. კაკო იყო ადამიანი თავისი სისუსტეებით, თავისი შიშებით, თავისი ტკივილით. მაგრამ ის იყო ასევე ადამიანი თავისი ძალით, თავისი ღირსებით, თავისი პრინციპებით. და ეს არის ის, რაც ჩვენ უნდა გავიხსენოთ, არა ლეგენდა, არამედ ადამიანი. იმიტომ რომ ლეგენდები არიან შორს, მიუწვდომელი, სრულყოფილი. მაგრამ ადამიანები არიან ახლოს, ხელმისაწვდომი, არასრულყოფილი. და სწორედ ეს არასრულყოფილობა არის ის, რაც აძლევს მათ ძალას შთააგონონ, ძალას ასწავლონ, ძალას შეცვალონ სამყარო. კაკო ბაქრაძე იყო დამნაშავე საბჭოთა კანონით, მაგრამ იყო პატიოსანი კაცი მთების კანონებით. ის დაამტკიცა, რომ ციხეს შეუძლია წაართვას თავისუფლება, მაგრამ არ შეუძლია წაართვას ღირსება. თუნდაც სტალინმა, კაცმა, რომელმაც დაამარცხა იმპერია, ვერ შეძლო დაემარცხებინა ერთი ჯიუტი ქართველი. მაგრამ რა ფასი გადაიხადა ამ ბრძოლამ? რა დატოვა კაკომ თავის შემდეგ? და რატომ 10 წლეულების შემდეგ მისი სახელი კვლავ აღძრავს პატივისცემას და შიშს ერთდროულად? პირველად 25 წლის განმავლობაში ადამიანი, რომელიც იყო პასუხისმგებელი კაკო ბაქრაძეს უსაფრთხოებაზე მისი ბოლო წლების განმავლობაში, ეთანხმება ისაუბროს კამერების წინაშე. ის, რასაც ის გვეუბნება იმ დღეების შესახებ, გადააბრუნებს ყველაფერს, რასაც თქვენ ფიქრობთ, რომ იცით. პირადი საუბრებიდან კაკოსა და მისი უახლოესი თანამოაზრეების შორის სასოწარკვეთილი გეგმებიდან იმ მომენტამდე, როდესაც მათ მიხვდნენ, რომ ყველაფერი იცვლებოდა. ექსკლუზიური ჩვენება, რომელიც თქვენ სულს ჩაგიჭერთ. ეს არის ისტორია არა დასასრულის შესახებ, არამედ გარდაქმნის შესახებ, გარდაქმნისა, რომელიც შეცვლიდა არა მხოლოდ კაკოს ბედს, არამედ მთელი თაობის გაგებას იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს იყო თავისუფალი. ამ კაცის სახელია თენგიზი. მას დღეს 95 წელია. მისი ხელები კვლავ კანკალებს, როდესაც იგი იხსენებს იმ დღეებს. 1959 წლის ბოლოს, კაკო იყო სხვა კაცი, ამბობს ის ნელა, თითქოს ყოველი სიტყვა აწონის.
ის არ იყო უფრო სუსტი, ის იყო უფრო ძლიერი. იმიტომ რომ ის იცოდა რაღაც, რასაც ჩვენ არ ვიცოდით. ის იცოდა, რომ ჭეშმარიტი ძალა არ არის იმაში, რომ იბრძოლო, არამედ იმაში, რომ იცოდე როდის შეწყვიტო ბრძოლა და დაიწყო სხვა რამის აშენება. თენგიზი იხსენებს ერთ საღამოს, როდესაც კაკომ შეკრიბა თავისი უახლოესი ადამიანები, არა ბევრი, მხოლოდ 7 და უთხრა მათ რაღაც, რაც არავინ არ ელოდა. ის თქვა, ჩვენ ვიბრძოდით 10 წლეულების განმავლობაში. ჩვენ ვიბრძოდით სისტემის წინააღმდეგ, რომელიც გვინდოდა დაგვემორჩილებინა. მაგრამ ახლა მე ვხედავ რაღაც სხვას. მე ვხედავ, რომ ჩვენი ბრძოლა არ უნდა იყოს მხოლოდ წინააღმდეგობა. ჩვენი ბრძოლა უნდა იყოს შექმნა რაღაც ახლისა, რაღაც უკეთესისა, რაღაც რაც გადარჩება ჩვენს შემდეგ. ეს სიტყვები იყო რევოლუციური. იმიტომ რომ კაკო, კაცი, რომელიც მთელი თავისი ცხოვრება იბრძოდა, ახლა ამბობდა რაღაც სხვას, ის ამბობდა, რომ ბრძოლა არ არის საკმარისი. რომ უნდა იყოს რაღაც მეტი. რომ უნდა იყოს მემკვიდრეობა, რომელიც გადარჩება მას, გადარჩება მის თაობას, გადარჩება მის დროს. თენგიზი ამბობს, კაკომ დაიწყო საუბარი იმაზე, თუ როგორ უნდა ცხოვრობდნენ ახალგაზრდები მის შემდეგ. ის ამბობდა, მე არ მინდა, რომ თქვენ იყოთ როგორც მე. მე მინდა, რომ თქვენ იყოთ უკეთესები. მე ვიცხოვრე ჩრდილებში, იმიტომ რომ მე არ მქონდა არჩევანი. მაგრამ თქვენ გექნებათ არჩევანი. და მე მინდა, რომ თქვენ აირჩიოთ სინათლე, არა ჩრდილი. აირჩიოთ აშენება, არა განადგურება. აირჩიოთ ცხოვრება, არა სიკვდილი. ეს იყო კაკოს ბოლო გაკვეთილი, რომელიც არ იყო ძალადობის შესახებ, არა ღალატის შესახებ, არა გადარჩენის შესახებ. ეს იყო გაკვეთილი იმის შესახებ, თუ როგორ იცხოვრო ისე, რომ შენი ცხოვრება ჰქონდეს მნიშვნელობა, არა მხოლოდ შენთვის, არამედ იმათთვის, ვინც მოვა შენს შემდეგ. მაგრამ ეს გაკვეთილი არ იყო მხოლოდ სიტყვები. კაკომ დაიწყო რაღაცის აშენება, რაღაცის, რაც იქნებოდა მისი მემკვიდრეობა. თენგიზი იხსენებს, ის დაიწყო ახალგაზრდების შეკრება, არა იმისთვის, რომ ასწავლა მათ როგორ ებრძოლონ, არამედ იმისთვის, რომ ასწავლა მათ როგორ იფიქრონ. ის ამბობდა, ჭკუა არის უფრო ძლიერი ვიდრე მუშტი. პრინციპი არის უფრო ძლიერი ვიდრე იარაღი. და ღირსება არის უფრო ძლიერი ვიდრე ძალა. ეს ახალგაზრდები, დაახლოებით 30 მათგანი, გახდნენ კაკოს ბოლო მოსწავლეები. ისინი არ იყვნენ დამნაშავეები, არ იყვნენ ქურდები, არ იყვნენ მებრძოლები. ისინი იყვნენ უბრალოდ ახალგაზრდები, რომლებიც ეძებდნენ გზას, ეძებდნენ მნიშვნელობას, ეძებდნენ იდენტობას. და კაკო აძლევდა მათ ამას, არა ძალადობის გზით, არამედ სიბრძნის გზით. თენგიზი ამბობს, კაკო ამბობდა ამ ახალგაზრდებს, თქვენ ხართ მომავალი. არა მე, არა ჩემი თაობა, თქვენ. და თქვენი მომავალი დამოკიდებულია იმაზე, თუ რას აირჩევთ დღეს. თუ აირჩევთ ძალადობას, თქვენი მომავალი იქნება ძალადობა. თუ აირჩევთ სიბრძნეს, თქვენი მომავალი იქნება სიბრძნე. არჩევანი არის თქვენი. და ეს არჩევანი, ეს მარტივი, მაგრამ ღრმა არჩევანი, იყო კაკოს უდიდესი საჩუქარი იმ თაობისთვის. იმიტომ რომ ის არ აძლევდა მათ პასუხებს, ის აძლევდა მათ კითხვებს. ის არ აძლევდა მათ გზას, ის აძლევდა მათ რუკას. ის არ აძლევდა მათ ბედს, ის აძლევდა მათ თავისუფლებას აირჩიონ საკუთარი ბედი. თენგიზი იხსენებს კაკოს ბოლო საუბარს ამ ახალგაზრდებთან, ის იჯდა მათთან ერთ წრეში, არა როგორც ლიდერი, არამედ როგორც მეგობარი. ის ამბობდა, მე მალე წავალ. ჩემი დრო ამოიწურება. მაგრამ თქვენი დრო მხოლოდ იწყება. და მე მინდა, რომ თქვენმა დრომ იყოს უკეთესი ვიდრე ჩემი იყო. მე მინდა, რომ თქვენი ცხოვროთ არა ჩრდილებში, არამედ სინათლეში. მე მინდა, რომ თქვენ იყოთ არა მებრძოლები, არამედ აშენებლები. მე მინდა, რომ თქვენ იყოთ არა ლეგენდები, არამედ ადამიანები, რომლებიც იცხოვრებენ ღირსეულად, პატიოსნად, თავისუფლად. ეს სიტყვები იყო კაკოს ბოლო ანდერძი, რომელიც არ იყო ქონების შესახებ, არა ფულის შესახებ, არა ძალაუფლების შესახებ. ეს იყო ანდერძი იმის შესახებ, თუ როგორ უნდა იცხოვრო ისე, რომ შენი ცხოვრება ჰქონდეს მნიშვნელობა, რომ შენი არჩევანი ჰქონდეს შედეგი, რომ შენი არსებობა ჰქონდეს მიზანი.
და ეს ანდერძი, ეს მარტივი, მაგრამ ძლიერი ანდერძი, იყო ის, რაც გადაარჩინა კაკო ბაქრაძეს სახელს დავიწყებისგან. იმიტომ რომ ის არ იყო მხოლოდ ქურდი, არა მხოლოდ დამნაშავე, არა მხოლოდ მებრძოლი. ის იყო მასწავლებელი, რომელმაც ასწავლა მთელ თაობას, თუ რას ნიშნავს იყო თავისუფალი, იყო ღირსეული, იყო ადამიანი. მაგრამ რა მოხდა კაკოსთან მის ბოლო დღეებში? როგორ დასრულდა მისი ისტორია? და რა დატოვა ის თავის შემდეგ? რა მემკვიდრეობა, რა გაკვეთილი, რა ლეგენდა? წარმოიდგინეთ ვალიზას სავსე ოქროს ლითონებითა და დოლარებით, ჩატვირთული სასწრაფოდ საიდუმლო თვითმფრინავში ერთ ღამეს. პილოტი, რომელიც მართავდა იმ თვითმფრინავს, ცოცხალია დღესაც და ამტკიცებს, რომ ტვირთი მიაღწია შვეიცარიას. მაგრამ ოფიციალურ აქტებში ეს სიმდიდრე არ არსებობს. რამდენი ტონა ოქრო გაქრა იმ ღამეს? და ვინ ფლობს დღეს საიდუმლო ანგარიშების კოდებს? ეს არის ისტორია არა მხოლოდ ოქროს შესახებ, არამედ იმის შესახებ, თუ როგორ იყენებდა კაკო ბაქრაძე თავის რესურსებს, არა საკუთარი გამდიდრებისთვის, არამედ იმ საქმის გასაგრძელებლად, რომელსაც ის სჯეროდა. ეს ისტორია იწყება 1948 წელს, როდესაც კაკომ გააცნობიერა, რომ მისი ბრძოლა არ იყო მხოლოდ ფიზიკური, ის იყო ასევე ეკონომიკური. თენგიზი იხსენებს, კაკომ იცოდა, რომ ფული არის ძალა. არა იმიტომ, რომ ფული ყიდულობს ყველაფერს, არამედ იმიტომ, რომ ფული იძლევა თავისუფლებას აირჩიო, თავისუფლებას იმოქმედო, თავისუფლებას გააგრძელო ბრძოლა მაშინაც კი, როდესაც ყველაფერი სხვა არის შენს წინააღმდეგ. ამიტომ კაკომ დაიწყო ფულის შეგროვება, არა საკუთარი თავისთვის, არამედ იმ საქმისთვის, რომელსაც ის სჯეროდა. ის იყენებდა თავის კავშირებს, თავის ცოდნას, თავის ავტორიტეტს, რომ შეექმნა ქსელი ადამიანებისა, რომლებიც ეხმარებოდნენ მას ფულის შეგროვებაში, დამალვაში, გადარიცხვაში. და ეს ქსელი იყო ისეთი ეფექტური, რომ თუნდაც უშიშროება, რომელიც ამბობდა, რომ იცოდა ყველაფერი, ვერასოდეს იპოვა ის. თენგიზი ამბობს, კაკო არ ინახავდა ფულს ერთ ადგილას. ის არ ენდობოდა ბანკებს, არ ენდობოდა სეიფებს, არ ენდობოდა არც ერთ სისტემას. ის ინახავდა ფულს ადამიანებში, რომლებსაც ის ენდობოდა, ადამიანებში, რომლებიც იყვნენ ერთგული მისი საქმისადმი. და ეს ადამიანები იყვნენ ყველგან, საქართველოში, რუსეთში, თურქეთში, თუნდაც შვეიცარიაში. მაგრამ რატომ შვეიცარია? რატომ ეს ქვეყანა, რომელიც იყო ასე შორს, ასე განსხვავებული, ასე ნეიტრალური? პასუხი მდგომარეობს იმაში, რასაც თენგიზი გვიყვება. კაკომ იცოდა, რომ შვეიცარია იყო ერთადერთი ადგილი, სადაც ფული იყო ნამდვილად უსაფრთხო. არა იმიტომ, რომ შვეიცარიას ჰქონდა საუკეთესო ბანკები, არამედ იმიტომ, რომ შვეიცარიას ჰქონდა საუკეთესო კანონები, რომლებიც იცავდნენ საიდუმლოებას, იცავდნენ კონფიდენციალურობას, იცავდნენ უფლებას ჰქონოდა ფული ისე, რომ არავინ იცოდეს ამის შესახებ. ამიტომ კაკომ გახსნა ანგარიშები შვეიცარიაში, არა ერთი, არამედ რამდენიმე სხვადასხვა ბანკებში, სხვადასხვა სახელებზე, სხვადასხვა კოდებით. და ამ ანგარიშებზე ის ათავსებდა ფულს, რომელიც იყო განკუთვნილი არა მისთვის, არამედ მომავლისთვის. მომავლისთვის, როდესაც მისი საქმე გაგრძელდებოდა მის გარეშე. თენგიზი იხსენებს, კაკომ მითხრა, ეს ფული არ არის ჩემი. ეს ფული არის იმ ადამიანებისა, რომლებიც მოვლენ ჩემს შემდეგ. ეს ფული არის იმ საქმისა, რომელსაც ჩვენ ვიწყებთ, მაგრამ რომელსაც ისინი გააგრძელებენ. ეს ფული არის თავისუფლების ფული, რომელიც მისცემს მათ შანსს აირჩიონ, შანსს იმოქმედონ, შანსს იცხოვრონ ისე, როგორც ისინი მოინდომებენ. მაგრამ რა მოხდა ამ ფულთან? სად არის ის ახლა? და ვინ იცის კოდები იმ ანგარიშებისა, რომლებიც კვლავ არსებობს შვეიცარიის ბანკებში? ეს არის კითხვები, რომლებზეც პასუხები კვლავ არის საიდუმლო. მაგრამ ერთი რამ არის ნათელი, კაკო ბაქრაძემ დატოვა რაღაც, რაც არ არის მხოლოდ ფული, არამედ არის იდეა. იდეა იმის შესახებ, რომ თავისუფლება არ არის უფასო, რომ ღირსება მოითხოვს მსხვერპლს, რომ პრინციპები მოითხოვს ფასს. თენგიზი ამბობს, ზოგიერთი ამბობს, რომ კაკოს ფული იყო მილიონები. ზოგიერთი ამბობს, რომ იყო მილიარდები. მე არ ვიცი ზუსტი რაოდენობა. მაგრამ მე ვიცი ერთი, ეს ფული არ იყო მიზანი, ეს იყო საშუალება. საშუალება იმისა, რომ გაგრძელდეს ბრძოლა, გაგრძელდეს საქმე, გაგრძელდეს იდეა.
და ეს იდეა თავისუფლებისა, ღირსებისა, პრინციპებისა, არის ის, რაც ღირს უფრო მეტს, ვიდრე ნებისმიერი ფული. და ეს ეს მარტივი, მაგრამ ძლიერი იდეა, იყო კაკოს ნამდვილი მემკვიდრეობა. არა ფული, არა ოქრო, არა ანგარიშები შვეიცარიაში. არამედ იდეა იმის შესახებ, რომ ადამიანს შეუძლია იცხოვროს თავისუფლად, ღირსეულად, პატიოსნად მიუხედავად იმისა, თუ რა სისტემა ცდილობს მის დამორჩილებას. მაგრამ ეს იდეა არ იყო მხოლოდ აბსტრაქტული ცნება. ეს იყო რაღაც, რაც კაკომ ცხოვრობდა ყოველ დღე, რაც ის ასწავლიდა ყოველ ადამიანს, რაც ისტოვებდა ყოველ ადგილას, სადაც ის იყო. და ეს ეს ცოცხალი, სუნთქვადი, ძლიერი იდეა, იყო ის, რაც გახადა კაკო ბაქრაძე უკვდავი. თენგიზი ამბობს, კაკო ამბობდა, ადამიანი კვდება, როდესაც მისი გული წყვეტს ცემას. მაგრამ იდეა კვდება მხოლოდ მაშინ, როდესაც ადამიანები წყვეტენ მასში რწმენას. და თუ ადამიანები აგრძელებენ რწმენას, თუ ისინი აგრძელებენ ცხოვრებას იმ იდეით, ბრძოლას იმ იდეისთვის, გადაცემას იმ იდეისა, მაშინ იდეა არასოდეს არ კვდება. იდეა ხდება უკვდავი. და ეს უკვდავება, ეს უნარი იცხოვრო მას შემდეგ, რაც სხეული მოკვდება, იყო კაკოს უდიდესი მიღწევა. არა მისი გაქცევები, არა მისი ბრძოლები, არა მისი გამარჯვებები. არამედ მისი უნარი შეექმნა რაღაც, რაც გადარჩებოდა მას, რაღაც, რაც გააგრძელებდა ცხოვრებას, გააგრძელებდა ბრძოლას, გააგრძელებდა შთაგონებას. მაგრამ როგორ დასრულდა კაკოს ისტორია? როგორ გაატარა ის თავისი ბოლო დღეები? და რა იყო მისი ბოლო სიტყვები, რომლებიც დარჩა იმ ადამიანებისთვის, რომლებიც იყვნენ მის გვერდით ბოლომდე? წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი იმ 12 ადამიანიდან, რომლებიც იცოდნენ ყველაფერი კაკო ბაქრაძის შესახებ, ყოველი საიდუმლოება, ყოველი გეგმა, ყოველი შიში. ახლა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ უნდა აირჩიოთ, შეინარჩუნოთ თქვენი ერთგულება, ან გადაარჩინოთ თქვენი სიცოცხლე. 1959 წლის ბოლოს ამ ადამიანებმა გააკეთეს არჩევანი, რომელმაც შეცვალა ყველაფერი. მაგრამ ეს არჩევანი არ იყო ის, რასაც ყველა ელოდა. ეს იყო არჩევანი, რომელმაც აჩვენა, რომ ღალატი ზოგჯერ არის არა სისუსტის ნიშანი, არამედ სიმამაცის ნიშანი, სიმამაცის იმის თქმის, რომ საკმარისია. თენგიზი იხსენებს იმ დღეს, როდესაც კაკომ შეკრიბა თავისი უახლოესი ადამიანები და უთხრა მათ რაღაც, რაც შეცვლიდა ყველაფერს. ის თქვა, მე ვიცი, რომ ზოგიერთი თქვენგანი ფიქრობს, რომ მე უნდა გავაგრძელო ბრძოლა სიკვდილამდე. მაგრამ მე ვიცი რაღაც სხვა. მე ვიცი, რომ ჭეშმარიტი ძალა არ არის იმაში, რომ იბრძოლო სიკვდილამდე. ჭეშმარიტი ძალა არის იმაში, რომ იცოდე როდის შეწყვიტო ბრძოლა და დაუთმო ადგილი ახალ თაობას. ეს სიტყვები იყო შოკის მომგვრელი. იმიტომ რომ კაკო, კაცი, რომელიც არასოდეს არ დანებებულა, ახლა ამბობდა რაღაც, რაც ჟღერდა როგორც დანებება. მაგრამ ეს არ იყო დანებება, ეს იყო გარდაქმნა. გარდაქმნა იმის გაგებისა, თუ რას ნიშნავს იყო ლიდერი, რას ნიშნავს იყო გმირი, რას ნიშნავს იყო ლეგენდა. თენგიზი ამბობს, კაკომ გვითხრა, მე არ მინდა, რომ თქვენ იბრძოლოთ ჩემთვის. მე არ მინდა, რომ თქვენ მოკვდეთ ჩემთვის. მე მინდა, რომ თქვენ იცხოვროთ ისე, რომ ჩემი ბრძოლა არ იყოს უაზრო. იცხოვროთ ისე, რომ ჩემი მსხვერპლი ჰქონდეს მნიშვნელობა. იცხოვროთ ისე, რომ ჩემი იდეა გაგრძელდეს, არა ძალადობით, არამედ სიბრძნით. არა შურისძიებით, არამედ შექმნით. არა სიკვდილით, არამედ ცხოვრებით. ეს იყო კაკოს ბოლო მოთხოვნა, რომელიც არ იყო ბრძანება, არამედ იყო თხოვნა. თხოვნა იმისა, რომ მისი ადამიანები აირჩიონ ცხოვრება სიკვდილის ნაცვლად, აირჩიონ მომავალი წარსულის ნაცვლად, აირჩიონ იმედი შურისძიების ნაცვლად. და ეს თხოვნა, ეს მარტივი, მაგრამ ძლიერი თხოვნა, იყო ის, რაც გადაარჩინა იმ 12 ადამიანს. იმიტომ რომ ისინი გააცნობიერეს, რომ კაკო არ ითხოვდა მათგან ღალატს, ის ითხოვდა მათგან თავისუფლებას. თავისუფლებას აირჩიონ საკუთარი გზა, თავისუფლებას იცხოვრონ საკუთარი ცხოვრება, თავისუფლებას შექმნან საკუთარი მომავალი. თენგიზი იხსენებს კაკოს ბოლო დღეებს, ის არ იყო მარტო. ის იყო გარშემორტყმული ადამიანებით, რომლებიც უყვარდათ მას, ადამიანებით, რომლებიც პატივს სცემდნენ მას, ადამიანებით, რომლებიც სწავლობდნენ მისგან. ის არ იყო ავად, ის უბრალოდ იყო დაღლილი. დაღლილი არა სხეულით, არამედ სულით.
დაღლილი იმ ბრძოლით, რომელიც გრძელდებოდა მთელი მისი ცხოვრება. მაგრამ ეს დაღლილობა არ იყო დამარცხება. ეს იყო დასრულება, რომელიც იყო ღირსეული, 7 სრული. თენგიზი ამბობს, კაკოს ბოლო დღეები იყო არა სევდიანი, არამედ მშვიდი. ის იყო მშვიდი იმ ცოდნით, რომ ის გააკეთა ყველაფერი, რაც შეეძლო. ის იყო მშვიდი იმ ცოდნით, რომ მისი ცხოვრება ჰქონდა მნიშვნელობა. ის იყო მშვიდი იმ ცოდნით, რომ ის იყო არა მხოლოდ ქურდი, არა მხოლოდ დამნაშავე, არამედ კაცი, რომელმაც იცხოვრა თავისი პრინციპებით. კაკო ბაქრაძეს ბოლო სიტყვები იყო მარტივი, მაგრამ ძლიერი. თენგიზი იხსენებს, ის თქვა, მე არ ვინანებ არაფერზე. მე ვიცხოვრე ისე, როგორც მინდოდა. მე ვიბრძოდი იმისთვის, რასაც ვსჯეროდი. მე ვიყავი თავისუფალი არა იმიტომ, რომ არავინ არ მაკონტროლებდა, არამედ იმიტომ, რომ მე ვაკონტროლებდი საკუთარ თავს. და ეს არის ყველაფერი, რაც კაცს შეუძლია სთხოვოს. ეს სიტყვები იყო კაკოს ბოლო გაკვეთილი იმის შესახებ, რომ თავისუფლება არ არის გარეგანი მდგომარეობა, არამედ შინაგანი მდგომარეობა. რომ ღირსება არ არის ის, რასაც სხვები გაძლევენ, არამედ ის, რასაც შენ იძლევი საკუთარ თავს. რომ ცხოვრება არ იზომება წლებით, არამედ იზომება იმით, თუ როგორ იცხოვრე ამ წლებს. თენგიზი ამბობს, როდესაც კაკო წავიდა, ჩვენ არ ვტიროდით. ჩვენ ვიდექით იქ, მშვიდად, ღირსეულად, პატივისცემით. იმიტომ, რომ ჩვენ ვიცოდით, რომ ის არ წავიდა, ის გარდაიქმნა. გარდაიქმნა ფიზიკური არსებობიდან იდეად, ლეგენდად, შთაგონებად. და ეს გარდაქმნა იყო არა დასასრული, არამედ დასაწყისი რაღაც ახლისა, რაღაც უკეთესისა, რაღაც რაც გაგრძელდებოდა მის გარეშე. კაკო ბაქრაძეს ისტორია დასრულდა, მაგრამ მისი იდეა გაგრძელდა. იმ ადამიანებმა, რომლებიც იყვნენ მის გვერდით, გააგრძელეს მისი საქმე, არა ძალადობით, არამედ სიბრძნით. არა შურისძიებით, არამედ შექმნით. არა სიკვდილით, არამედ ცხოვრებით. ისინი ასწავლიდნენ ახალ თაობას იმას, რასაც კაკო ასწავლიდა მათ, რომ თავისუფლება არის არჩევანი, რომ ღირსება არის პრინციპი, რომ ცხოვრება არის საჩუქარი. საქართველო შეიცვალა. საბჭოთა კავშირი დაიშალა. ახალი დრო მოვიდა, დრო, სადაც ადამიანებს ჰქონდათ უფრო მეტი თავისუფლება, უფრო მეტი არჩევანი, უფრო მეტი შესაძლებლობა. მაგრამ კაკოს გაკვეთილები არ დაივიწყა. ისინი გადაეცა თაობიდან თაობას, არა როგორც ისტორია, არამედ როგორც ფილოსოფია. ფილოსოფია იმის შესახებ, თუ როგორ უნდა იცხოვრო ღირსეულად, პატიოსნად, თავისუფლად. იმ ადამიანებმა, რომლებიც ხალატობდნენ კაკოს იცხოვრეს თავიანთი დარჩენილი ცხოვრება იმ ცოდნით, რომ ისინი გააკეთეს არჩევანი, რომელიც არ იყო მარტივი, მაგრამ რომელიც იყო საჭირო. ზოგიერთი მათგანი ინანებდა, ზოგიერთი არა. მაგრამ ყველა მათგანი იცოდა ერთი, კაკო ბაქრაძე იყო კაცი, რომელიც არასოდეს არ ღალატობდა თავის პრინციპებს, არასოდეს არ კარგავდა თავის ღირსებას, არასოდეს არ ივიწყებდა თავის ადამიანურობას. დღეს, 10 წლეულების შემდეგ, კაკო ბაქრაძეს სახელი კვლავ აღძრავს პატივისცემას. არა იმიტომ, რომ ის იყო ძლიერი, არა იმიტომ, რომ ის იყო ჭკვიანი, არა იმიტომ, რომ ის იყო წარმატებული. არამედ იმიტომ, რომ ის იყო ადამიანი, რომელმაც იცხოვრა თავისი პრინციპებით, რომელმაც იბრძოდა თავისი რწმენისთვის, რომელმაც დატოვა მემკვიდრეობა, რომელიც გაგრძელდება თაობიდან თაობას. მაგრამ რა არის ის საიდუმლოება, რომელიც კვლავ დარჩა? რა არის ის, რაც ჩვენ კვლავ არ ვიცით კაკო ბაქრაძეს შესახებ? შესაძლოა ეს არის საიდუმლოება იმის შესახებ, თუ სად არის ის ფული, რომელიც ის დატოვა. შესაძლოა ეს არის საიდუმლოება იმის შესახებ, თუ ვინ იყო ის ადამიანები, რომლებიც აგრძელებენ მის საქმეს. შესაძლოა ეს არის საიდუმლოება იმის შესახებ, თუ რა იყო მისი ბოლო სურვილი, რომელიც ის არასოდეს არ უთქვამს არავისთვის. ან შესაძლოა საიდუმლოება არის ის, რომ არ არის საიდუმლოება. რომ კაკო ბაქრაძე იყო უბრალოდ კაცი, რომელმაც იცხოვრა ისე, როგორც მოინდომა, რომელმაც იბრძოდა იმისთვის, რასაც სჯეროდა, რომელმაც დატოვა მემკვიდრეობა, რომელიც არის მარტივი, მაგრამ ძლიერი, იდეა იმის შესახებ, რომ ადამიანს შეუძლია იცხოვროს თავისუფლად, ღირსეულად, პატიოსნად მიუხედავად იმისა, თუ რა სისტემა ცდილობს მის დამორჩილებას. კაკო ბაქრაძე იყო დამნაშავე საბჭოთა კანონით, მაგრამ იყო პატიოსანი კაცი მთების კანონებით.
ის დაამტკიცა, რომ ციხეს შეუძლია წაართვას თავისუფლება, მაგრამ არ შეუძლია წაართვას ღირსება. თუნდაც სტალინმა, კაცმა, რომელმაც დაამარცხა იმპერია, ვერ შეძლო დაემარცხებინა ერთი ჯიუტი ქართველი. და ეს არის ის, რაც ჩვენ უნდა გავიხსენოთ, არა ლეგენდა, არამედ ადამიანი. ადამიანი, რომელმაც აჩვენა ჩვენ, რომ ჭეშმარიტი ძალა არ არის ფიზიკური, არამედ სულიერი. რომ ჭეშმარიტი თავისუფლება არ არის გარეგანი, არამედ შინაგანი. რომ ჭეშმარიტი ცხოვრება არ იზომება წლებით, არამედ იზომება იმით, თუ როგორ იცხოვრე ამ წლებს. პატივცემულო მაყურებლებო, თუ თქვენ ადევნეთ თვალი ამ ტრაგიკულ ისტორიას ბოლომდე, დაწერეთ კომენტარებში, რომელი ქალაქიდან ხართ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, სად ახსოვთ კვლავ კაკო ბაქრაძე. და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგრჩეთ ჭეშმარიტება ისტორიის იდოლების შესახებ.